დიდი მადლობა საღამშიდობისა დიკო პაატა ჩვენ განვაგრძობთ დღევანდელ ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო დღეს. დღეს ქართულმა ოცნებამ უკვე მესამედ მიიღო, მესამე მოსმენით მიიღო და დააკანონა აგენტების კანონი, რუსული კანონი და წინ არის უკვე პრეზიდენტის ვეტო და ვეტოს დაძლევის პროცედურა. ახლა დღეს მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ და მე მინდა ამ გადაცემაში ძალიან კარგად ავხსნათ ჯეიმს ობრაიანის გზავნილები, რომელიც მან გააჟღერა თავის პრესკონფერენციაზე, იმიტომ რომ როგორც მივხვდი ადამიანების დიდმა ნაწილმა შესაძლოა თარჯიმის გამო ეს გზავნილები მკაფიოდ ვერ გაიგო. ამიტომ დღეს ჩვენთან ერთად სტუმრად არიან ბათუ ქუთელია და დავით სიხარულიძე, ორივე იყო ამერიკაში საქართველოს ელჩი და ასევე ჩვენ დავიწყებთ საუბარ ზვიად გურულთან, ამერიკაში მცხოვრებ ქართველ იურისტთან, რომელიც ვაშინგტონის ერთ-ერთ ყველაზე დიდ და გავლენიან იურიდიულ ფირმაში მუშაობს და ჩვენ მათთან ერთად ავხსნით სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალ ჩინოსნის ამ ძალიან მნიშვნელოვან გზავნილებს, რომელიც წესით ძალიან სახიფათო უნდა იყოს ქართული ოცნების წევრებისთვის და თუ რატომ ამაზე ვისაუბრებ, მანამდე გეტყვით, რომ ფაქტობრივად 4 კერაა ახლა პროტესტის, ერთი არის რუსთაველის გამზირზე, ორივე სანაპირო არის გადაკეტილი და იკეტება ჭავჭავაძე, თუ უკვე გადაკეტილი არ არის. და პროტესტების შესახებ ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრებთ ჩვენს კორესპონდენტებთან ერთად. 4-ვე წერტილზე არიან ჩვენი ჟურნალისტები, რომლებიც იქედან ჩაგვერთვებიან გადაცემის მსვლელობისას. მივასალმები ბათუს და დათოს და სანამ მათთან დავიწყებთ, ხო, ზუსტად 20 მოგვიანებით შემოგვიერთდება. მოკლედ, ბათუ, მოდი ვნახოთ ჯერ ობრაიანის გზავნილები და კარგია რომ უკვე ნათარგმნია, თან ძალიან ზუსტად არის ნათარგმნი განსხვავებით იმ თარჯიმისგან, რომელიც თარგმნიდა მის გამოსვლებს და ამის შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი. And frankly we ჩვენ ქონდა წინასწარ კონტაქტი პრემიერ-მინისტრთან და სანამ აქ ჩამოვიდოდი გამოთქვით ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრის სურვილი. პრემიერმა კი გითხრა რომ ივანიშვილი დე-ფაქტო სანქციების ქვეშაა. ამ ეტაპზე ის სანქცირებული არ არის. ის კი რომ ასეთი გავლენიანი ადამიანი ასე არასოდეს ინფორმირებული შოკის მომგვრელი და იმედ გამაცრუებელია. ამ მიზეზით პიროვნების მიერ შეხვედრაზე უარის თქმა ნიშნავს რომ ის პირად ინტერეს აყენებს ქვეყნის კონსტიტუციაში გაწეული ინტერესზე მაღლა. ითანამშრომლოს საერთაშორისო პარტნიორებთან და გაწევრიანდეს ევროკავშირსა და ნატოში. სწორედ ამიტომ ვამბობ რომ კანონის შესახებ საუბარი ამ განხილვის მხოლოდ ერთი მხარეა. ჩვენ გვსურს რომ სახალხო დემონსტრაციები იყოს მშვიდობიანი, ასევე პოლიციის ქმედებები იყოს მშვიდობიანი. არ იყოს დაშინება თავდასხმები ადამიანებზე, მათ საცხოვრებელ სახლებზე და პირად საკუთრებაზე, რაც უკვე მოხდა ბოლო დღეებში. ამაზე პასუხისგებელი პირები უნდა იყვნენ იდენტიფიცირებული და დასჯილი. თუ კანონი არ შეიცვლება ის რომ მან დააკმაყოფილოს ევროკავშირის სტანდარტები და ნორმები და დასავლეთის მიმართ ამგვარი რიტორიკა გაგრძელდება, ეს იქნება ძალიან სახიფათო ჩვენი ორმხრივი ურთიერთობებისთვის. თუ ეს კანონი არ იქნება შესაბამისობაში ევროკავშირის ნორმებთან, ეს ძირს გამოუთხრის დემოკრატიას და თუ იქნება ძალადობა მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ, მაშინ ვიხილავთ ფინანსურ და სამოგზაურო შეზღუდვებს იმ პირებისა და მათი ოჯახის წევრების მიმართ, ვინც ამ ყველაფერზე პასუხისმგებელია. ამ ყველაფერს ვამბობ არა იმიტომ, რომ მინდა ეს ასე მოხდეს, არამედ იმიტომ, რომ სურს საქართველოს გააგრძელოს მშვიდობიანი გზა ევროკავშირისა და ნატოსკენ. მოკლედ, ეს იყო ობრაიანის გზავნილები, რომელიც ის საქართველოსში ჩამოვიდა და ეხა დავიწყებთ საუბარი მაპატია ჩემეშალა ზვიად გურული ოდნა მოგვიანებით ჩაგვერთვება. მანამდე ბათუს მინდა ვკითხო, ბათუ, მოკლედ მე შევნიშნა რომ Facebook-ზე მაინდამაინც კარგად ვერ გაიგეს თუ რა თქვა ობრაიანმა სახელმწიფო დეპარტამენტის ძალიან სერიოზულმა წარმომადგენელმა, რომელიც კურირებს ჩვენს რეგიონს და ის არის ჩვენი რეგიონის მიმართებაში ყველაზე ჩვენს რეგიონთან ურთიერთობაში ყველაზე მაღალი თანამდებობის პირი და სწორედ ის გამოაგზავნა სახელმწიფო ბლინკენმა იმისათვის, რომ კაფიო მესეჯი ჩამოეტანა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის და ამერიკის ხელისუფლების. მოდი გავშიფროთ, პირდაპირი გზავნილები იყო, რომ იგეგმება სანქციების დაწესება და რა ტიპის სანქციებზე ლაპარაკობდა ობრაიანი? იმიტომ ის ლაპარაკობდა ფინანსურ სანქციებზე, სამოგზაურო შეზღუდვებზე, როგორც პოლიტიკოსები ისე იმპირების, რომლებიც არიან და იქნებიან ჩართულები ადამიანის უფლებების დარღვევაში და საუბარია არა მხოლოდ ამ კონკრეტულ ტიპ პირებზე, არამედ მათ ოჯახის წევრებზეც.
მოგესალმებით აღავშვიდობის ბუნებრივია დღეს საქართველოს მიმდინარე მოვლენები მთელი დემოკრატიული სამყაროს ყურადღების ქვეშ არის და ხედავთ კიდევაც იმ მედია ყურადღებას და ასევე ამისი გაგრძელება არის ის რომ ჯიმ ობრაიანი ჩამოსული იყო საქართველოსში და რეალურად ამერიკის საგარეო პოლიტიკის შესაძლო განვითარება საქართველოს ამერიკის ორმხრივი პარტნიორობის გზავნილების პირდაპირ გადაცემა მოხდა ხელისუფლებისთვისაც, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი იყო ეს პრესკონფერენცია და საჯარო გზავნილები, იმიტომ რომ ამ გზავნილების ადრესატი არის ამ ქვეყნის მოქალაქეები. იმისთვის რომ ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ რას აპირებენ ამერიკელები. პირველი რაც არის ის რომ და ამ ეს დამადასტურებელი ასევე თეთრი სახლის და ჯეიკ სალივანის უშრობის მრჩევლის პრეზიდენტის მრჩევლის განცხადება რომ ამერიკის შეერთებული შტატები დგას ქართულ ხალხთან ერთად. ქართულ ხალხთან დგომა ნიშნავს და ის უკვე ჯიმ ობრაიანის საუბრებშიც როგორც მთავრობასთან ასევე საჯარო გზავნილებში პირდაპირ ასახავს იმას თუ რა შედეგები მოყვება იმას რაც მოხდა დღეს. რეალურად დღეს მოხდა ის რომ ქართული ოცნება მობრუნების წერტილს გაცდა, ან მობრუნებლობის წერტილს აქედან ესამე მოსმენით მიიღო და არა მარტო მიიღო ეს კანონი პირიქით თავისი პოზიციიდან და დამოკიდებულები ჩვენ პარტნიორებთან და ნახა რომ ეს არ არის მარტო კანონი საკითხი. ეს კანონი და აი უბრალოდ ზავლებში ეს ჩანდა ზუსტად რომ აქ საუბარი აღარ არის მარტო ამ კანონზე. აქ არის ზოგადად თავიდან ბოლომდე კურსის ცვლილებაზე და ამ კურსის ცვლილებას ყავს თავისი ავტორები. არა მარტო ივანიშვილი, არამედ კონკრეტული ადამიანები, ისინი ვინც ამას ხარი დაუჭირა, ისინი ვინც ამას ძალადობით ამაგრებდა და ასევე ისინი ვინც პროპაგანდისტული საშუალებებით აი ამ ანტიდასაულურ და საზოგადოებისში ძალადობის წახალისების კამპანიას აფინანსებს. ყველა ეს კონკრეტული აქტორი არის სანქციების სამიზნე და ამაზე ილაპარაკა სწორედ და ამ სანქციებს აქვს თავისი ესე ვთქვათ შლეიფი. ახლა მოდი ეს გავშალოთ კარგად, აი რას ნიშნავს. მე როგორც მივხვდი და გარდა ამისა ასევე ჩემი წყაროებიდან მაქვს ინფორმაცია კიდე უფრო დაზუსტებული, ლაპარაკი არის დეპუტატებზე, ვინც ხმა მისცა, ანუ 84-ვე დეპუტატზე. ლაპარაკი კი არის ივანიშვილის გარემოცვაზე, თუმცა არ კონკრეტდება გარემოცვა და ლაპარაკი არის კონკრეტულ პირებზე, მაგალითად ეგრეთ წოდებულ ხარებაზე, რომელსაც დანაშაულად ედება ადამიანების ადამიანთა უფლებების დარღვევა და მათ ოჯახის წევრებზე. ანუ საკმაოდ დიდი პაკეტი შეიძლება გამოვიდეს სანქციების და ადამიანების დიდ ჯგუფზე. ესე იგი, ლაპარაკია ფინანსურ სანქციებზე. რას ნიშნავს ფინანსური სანქციები? ფინანსური სანქციები მოიცავს რამოდენიმე კომპონენტს. პირველი ეს არის ზოგადად შეზღუდვა ფინანსური ტრანზაქციების არსებული დასავლო საფინანსო ინსტიტუციებში არსებული კაპიტალზე წვდომა, მისი დაღადაღება, შეჩერება, ასევე ამის ნაწილი არის უძრავი ქონება, რომელსაც ასევე სკორუპირებული ადამიანები ფლობენ. და ასევე ამის ნაწილი არის შეზღუდვა ტრანზაქციებისაც. ანუ რეალურად ეს ასე ვთქვათ კლეპტოკრატიული სისტემა, რომელიც რუსეთზე არის მიერთებული, მუშაობს და ასე ვთქვათ ფულს აკეთებს სწორედ ამ ტრანზაქციებით, რაღაც ოფშორიდან სადღაც, შემდეგ ამის გათეთრება, შემდეგ დასავლურ ინსტიტუციებში ფულის გადატანა, მთელი ეს სქემა რეალურად იქნება ყველა შესაძლო ადგილას დაბლოკილი, რაც ავტომატურად ძალიან დიდ ზიანს მიაყენებს იმ პირამიდას, რომელიც დღეს აწყობილი არის, რომელიც რეალურად მართავს საქართველოს, ეს არაფორმალურ მართველობის სისტემა ფინანსური, მაგრამ ეს ავტომატურად პრობლემას შეუქმნის არა მარტო კონკრეტულად აი ამ უშუალო მფლობელებს, არამედ მათთან დაკავშირებულ პირებს. ეს არის მეორადი სანქციები, იმიტომ რომ ვინც მათთან დაიჭერს საქმეს, იმასაც ავტომატურად მიწვდება სანქციები და ესე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ხანდახან ამაზე აკრიტიკებენ ხოლმე ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ აი მეორად სანქციების ბოლომდე განხორციელებას არ აწარმოებენ. მაგრამ როცა ეს ხდება პიროვნული, ეს მეორადი სანქციები გაცილებით უფრო მარტივად და სწრაფად განხორციელებადი ხდება. ანუ არა მხოლოდ ამპირებს აქვთ, ამპირებსე იმოქმედებს ეს სანქციები, არამედ იმ ხდება რომ ავიღოთ, ანუ მასთან ურთიერთობასთან ტრანზაქციებს ვინ შეეცდება, ისიც ავტომატურად ხდება ფინანსური სანქციების ქვეშ. ხო, მეორე მნიშვნელოვანი საკითხი არის ძალადობა და ძალმობრიობაში ადამიანის უფლებების დარღვევაში ეჭვიტანილი ადამიანები. ეს არის დანაშაული, რომელსაც ხანდაზმულობა არ აქვს და აქ შეიძლება ფინანსური სანქციები იმდენად მძიმე არ იყოს, მაგრამ
საერთაშორისო სამართალი შეიძლება ნელა მუშაოს, მაგრამ ბოლოს ყველას კართან ვიდის და ამის ბევრი მაგალითები გვაქვს და დაწყებული ეგ ბალკანეთის ომების დროს ჩადენილი ომის კრიმინალი, ეგერხა რუსეთის მიერ უკრაინაში ჩადენილი ომის კრიმინალი და სამწუხაროდ, მაგრამ დღეს უკვე ამ ძალადობის ფონზე, როგორც აღმოჩნდა, აი ესეთივე რუსული ტიპის მოძალადეები, სისტემის მსახურები აღმოჩნდა, რომ ყავს საქართველოში. რაც ხა იგივე თუ გახვალ და ესაუბრებით ამ ადამიანებს, ვინც ქუჩაში დგანან, ეს ჯენზი, უფრო ესეთი გულუფხვილო მიდგომა ხოდათ, არ ჯეროდათ, რომ ქართულ პოლიციას, რომელიც წესით მას უნდა დაიცვას, შეეძლო ესე გაემეტებინა ეს ახალგაზრდა. ეს არის ძალიან სამწუხარო რეალობა. ამის გამოსწორებას კიდევ ბევრი წლები დაჭირდება და ეს ძალიან აზიანებს ჩვენ ქვეყანას, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დროზე იყოს ეს გადაწყვეტილებები მიღებული, რომ სწორედ ასეთმა ადამიანებმა აგონ პასუხი. მაგრამ მე სამე კომპონენტი, რომელიც ასევე ამ სანქციების ნაწილი და სამიზნე არის, არის ის პროპაგანდისტული არხები, რომელსაც კიდევ უფრო მეტი პასუხისგებლობა ეკისრება, თუნდაც უშუალო ძალადობის ჩამდენებთან შედარებით. იმიტომ რომ აი პროპაგანდისტული არხების მიერ წაკეზებულმა ძალადობამ შეიძლება ისეთი მასშტაბი მიიღოს, რომელსაც გამოუსწორებელი შედეგები მოიტანოს და ამის სამწუხაროდ ცუდი მაგალითები საერთაშორისო არსებობს და აი იგივე რუანდის кейსი არის ძალიან საინტერესო, როდესაც რადიო ჟურნალისტები მოუწიათ საერთაშორისო ადამიანს უფლებას სამართლოში უფრო მეტი პასუხისგება, ვიდრე თუნდაც უშუალო ჩამდენებს. იმიტომ რომ დღევანდელ დღეს კიდევ უფრო მეტი როლი აქვს მედიას და განსაკუთრებით აი ესე პროპაგანდისტებს. ესეც ძალიან სწორია, რომ პროპაგანდისტები მოხდნენ ამ სანქციების ქვეშ და ეს ამისი მაგალითი უკვე გვაქვს რუსეთში, როცა ამ პაკეტში აუცილებლად მოიაზრებოდა პროპაგანდისტებიც. დათო, რამდენად მნიშვნელოვანია, ანუ ის ტერმინოლოგია, რომელიც გამოიყენა ობრაიანმა, რომ ის არის შოკში. იმისგან, რომ ეს რაც ნახა, რაც მოისმინა, რა ბრალდებებით მას წაუყენეს, სრულიად აბსურდული, არარეალისტური ეს სიტყვები იხმარა მან, არარეალისტური ბრალდებები და თქვა, რომ ეს კანონი უბრალოდ ნაწილია, სიგიჟე არ უთქოს, მაგრამ ასე ითარგმნება გასაგებენაზე, მთელი იმ სიგიჟის, რომელიც მას დახვდა საქართველოში. ანუ როდესაც ასეთ ტერმინებს იყენებენ ასეთი მაღალი თანამდებობის პირები და დიპლომატები, ხო? აი რა უნდა ვიფიქროთ მაშინ? ეს არის რა თქმა უნდა შოკის მომგვრელი ყველა ჩვენი მეგობრისთვის, ის რაც ხდება და ეს ხდება, ეს განგზობითი ქმედება და აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ეს კანონი აღარ არის, უკვე კანონის მიღმაა ესა. ეს არის გავეშებული მცდელობა რაღაცა პრორუსულად განწყობილი დაჯგუფების, რომელიც ჩაფლულია ყურებამდე კორუფციაში, საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის კაფიოდ გამოხატული ნების შემობრუნების. და ამისთვის გამოყენებული არის ხმელთაშორის რუსეთის პროპაგანდის მიერ შეთხზული თითქმის ყველა რაღაცა სიგიჟე. ხო, ეს თუ ვინმეს გონია, რომ ის აბსურდები, რაც იფრქვევა და რასაც ესე უტიფრად საუბრობენ, ეს ომის, რაღაც გლობალური ომის პარტია და რაღაც რო ტრადიციებს გვართმევენ და ასეთი რამე, ეს არ არის ამათი შექმნილი. ეს არის რუსეთის სპეცსამსახურების მიერ შექმნილი პროპაგანდისტული ომის იარაღი, რომელიც გადმოქართულებული აქვს საქართველოს ხელისუფლებას. და საქართველოს ხელისუფლებას მას შექმნილი ქონდა ტროლების ქარხნები, რომლებიც ამას ავრცელებდნენ. ეს არის უამრავი პროპაგანდისტის მიერ გავრცელებული. ეს არის სრული სიგიჟე, რომელიც სამიზნე არის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა. რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ამ სისულელემ დიდი გავლენა ვერ მოახდინა, თუმცა ძალიან მცირე ნაწილი არის მაინც ასეთი, რომელსაც აი ცნობიერების ველი დაუზიანა ამითი და ვიღაცები აი ამას გონიათ რაღაცა თან ეს კომპლექსში მოდის იმასთან, რა ქვია, ომის ნარატივების ინსტრუმენტალიზაციასთან, ეს ომის შიშების ინსტრუმენტალიზაცია პოლიტიკური მიზნით. მთავარი ამოცანა ის არის, რომ ეს ქვეყანა გადააქციონ რუსეთის მსგავს, რუსეთის გავლენის ქვეშ ყოფ რაღაცა ტერიტორია, სადაც თვითონ განუზომლად ძარცვავენ ამას მუდმივად, რაც ახლა ხდება და შესაბამისად არც არჩევნები იქნება, არჩევნები იქნება ისეთი, როგორც არის თქვა პუტინის არჩევნები, ხარო ჩატარდა და 90 რამდენი პროცენტი აიღო რა, ხო, ანუ არჩევნები პირობით რაღაცა 80-ზე მაღლა. აი აქეთკენ მე ეს არის შოკის მომგვრელი, იმიტომ რომ
საქართველოს მოსახლეობის უდიდეს უმრავლეს, აი ესაა ნამდვილი საქართველოს მოსახლეობა. ძალიან დიდი ბოდიში, უბრალოდ ნინო გაზდელიანი გველოდება გმირთა მოედანზე და შეიძლება ტექნიკური პრობლემების შეგვექმნას მე მასთან ჩართვის და ამიტომ ეხლა ჩართავ და ისევ გავაგზავნებ თქვენთან. ნინო მოგესალმები, დიდი მადლობა. რომ ხარ ჩვენთან ერთად, ნინო, ჯერ გვითხარი, რა ხდება ახლა გმირთა მოედანზე, ემატება თუ არა ხალხი და აპირებს თუ არა ეს აპირებენ თუ არა ეს ადამიანები კიდევ სხვაგან გადაადგილებას. ეკა, ძალიან ბევრი ადამიანი არის ახლა გმირთა მოედანზე და მათ გადმოინაცვლეს პარლამენტიდან, თუმცა ასევე პარლამენტთან ამ დრომდე რჩება საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი იმ ადამიანების, რომლებიც ქუჩაში ერთი მიზეზის გამო გამოვიდნენ და ეს არის ქვეყნის ევროპული მომავლის დაცვა. მე ახლა შემიძლია გაჩვენოთ კიდეც კადრი, ცოტა ძნელი სათქმელია, სად მთავრდება ხალხის ნაკადი. მათი უმეტესობა ჩამოვიდა ფილარმონიის მხრიდან კოსტავას ქუჩით, ასევე ძალიან ბევრ ხალხს ხედავ მე ვარაზის ხეების მიმართულებით და შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ტერიტორია სავსე არის მთლიანად ხალხით, როგორც პარლამენტთან ახაც ხედავთ ამ ლაღ ახალგაზრდებს, რომლებიც როგორც ხედავთ თამაშობენ წეროებს და ჩვენს რეალობაში ამ თამაშმა გარკვეულწილა თავის წესები შეიცვალა და ყველამ კარგად იცის, თუ ამ თამაშის მთავარი კითხვა არის სად მიფრინავენ წეროები და პასუხი ჩვენს რეალობაში გახდა ევროპაში. აი ასე ერთობიან ეს ახალგაზრდები, რომლებიც ასევე ამბობენ, რომ ისინი არ დაუშვებენ და არც არავის არ მისცემენ იმის უფლებას, რომ ქვეყნის ევროპული მომავალი და ევროპული კურსი შეიცვალოს. ეხლა ძალიან ბევრი ახალგაზრდა შეკრებილი არის გმირთა მემორიალთან ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვის მებრძოლ გმირთა ხსოვნისადმი მიძღვნილ მემორიალთან, რომელზეც ამ ტიპული არის თითოეული ამ გმირის სახელი. ეხლა ესენი აქ იმყოფებიან ახალგაზრდები, არსაწასვლას არაპირებენ. ჩვენ შეგვიძლია კიდეც ვკითხოთ მათ, თუ რატომ არიან, რატომ გამოვიდნენ? არის თავარი სათქმელი ხელისუფლებისადმი რა არის? ჩამოვედი ბათუმიდან ამ კანონის გასაპროტესტებლად და მთავარი არის ის, რომ უბრალოდ აღშერჩევათ ეს ყველაფერი, ჩემთან ამ ყველაფერი ისის, ყველაფერს იაზრებს და აქ ვდგავართ და არ წავალთ არც. ძალიან დიდი მადლობა. ესეთი არის პოზიცია ახალგაზრდების, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვისმენთ და ესენი ყველა თაობის ადამიანი არის აქ გამოსული, ყველა პროფესიის ადამიანი და ვისაც არ უნდა კითხო, მათ ყველას მართლაც აქვთ ერთი პროფესია. ზურა ერთი პოზიცია აქვთ მათ ამ კანონთან დაკავშირებით. ზურა ჯაფარიძეს ხედავ ასევე, რომელიც იმყოფება გმირთა მოედანზე. ბატონო ზურა, თქვენი შეფასება, რა პროცესები განვითარდა და ყველამ კარგად ვიხილეთ ხელისუფლებამ, რადგორც თქვა და დაანონსა ეს კანონ პროექტი უკვე მესამე მოსვენით არის მიღებული, რას აპირებს ეხლა მაგალითად ან ოპოზიცია, ან რა უნდა იყოს პასუხი აი ამ ყველაფრის? Ну, ერთი რასაც ხედავთ ეხლა, ეს პროტესტი არ ჩაცხრება არც ერთ შემთხვევაში, ამ ხალხს არ ჭირდება არც ოპოზიციური ლიდერი და არც საერთოდ ლიდერი, თვითონ ორგანიზდებიან, თვითონ გამოდიან და მე მჯერა რომ ეს ადამიანები საკუთარი თავისუფლებისთვის იდგებიან მანამ და გააპროტესტებენ მშვიდობიან მანამ, სანამ ამ ბრძოლას არ მოიგებენ, ამაში ვარ დარწმუნებული. სხვა საკითხი არის პოლიტიკური პასუხი რა უნდა იყოს პოლიტიკური პარტიებიდან. მე მგონია რომ პოლიტიკური პასუხი არის ძალების გაერთიანება. ამასთან დაკავშირებით დღეს მათ შორის აქციაზე სცენიდანაც გავაკეთეთ განაცხადი. მე რა დღეებს და ღამებს ვატარებ ამ ხალხთან ერთად და თუ რამეზე შეიძლება თქვა რომ საზოგადოებისგან დაკვეთა ეხლა არის, დაკვეთა არის იმაზე რომ მოხდეს ძალების გაერთიანება ოპოზიციის, რომ მათ შორის ბევრი მიზეზი არსებობს ამის, ერთი რესურსების ნაკლებობა არის, ერთმანეთის დაცვა გჭირდება, ისაც ერთად ავართ ხო ვიღაცას რომ დახვდებიან გაუსწორ დებიან, მე საავტომობილო დგავთ ყველა პარტია ერთად, ხო? ის გინდა არ გინდა გიწევს ამის კეთება. რაღაცა ნორმალური პოლიტიკის კეთების საშუალება ამ ქვეყანაში არ არის და არ იქნება სამწუხაროდ, იმიტომ რომ ეგეთ რეალობაში ვართ. ამიტომ საუბარი იმაზე რომ ხა რაღაცა ჩვენ განსხვავებული უნდა ვაჩვენოთ ხალხს და მე გადასახადები მინდა დაბალი და ვიღაცას ხარჯები უნდა უღრმეთი, ეხო სასაცილო ყველა ერთ ეგრე რაღაცას ვლაპარაკოთ, იმიტომ რომ ქვეყანა არის არჩევანის წინაშე, ამ მივდივართ დასავლეთისკენ, ამ მივდივართ რუსეთისკენ და ყველა ამას ლაპარაკობს ყველა. ხო, ამიტომაც მნიშვნელოვანი არის. კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის ის რომ ეს ახალგაზრდები, რომლებიც ახლა დღეებია გამოდიან, ეს ახალგაზრდები მოწყვეტილი იყვნენ საერთოდ პოლიტიკას, არც პოლიტიკას
პოლიტიკა აინტერესებდათ, არც პოლიტიკოსები, არც პოლიტიკური პარტიები, არც ჩახედული არ არიან და ვერ პოლიტიკოსებს არ იცნობენ. ამიტომ ერთი მთავარი მიზეზი ის გამოც ასევე ეს ერთობა არ მიშოვნე არის ის, რომ ამათ რაღაცა ეს ბუღალტერი ან ხალხს არ უნდა შევტინოთ და ეხა არ ნოვო დაიწყონ ამათთან მეცადინება, რომელი პარტია არჩიონ და რომელი ჯობია და რომელი რაღაცა. მე მგონია, რომ აქეთ უნდა იყოს ერთიანი ფრონტი და უნდა იყოს ყველა ივანიშვილის წინააღმდეგ. ეგ მგონია სწორი ამბავი. დადოზურა ჩვენ რამდენიმე დღის წინ ასევე მოქალაქეების მხრიდანაც გვესმოდა რუსთაველის გამზირზე პარლამენტთან, რომ უკვე ალბათ დადგადრო რომ პოლიტიკური პროცესი შევიდეს უკვე აი ამ მოვლენებში და ითხოვდნენ გეგმასაც. მართლაც უკვე დადგა ეს მომენტი. ალბათ თქვენ როდის ფიქრობთ, როდის იქნება უკვე ოპოზიცია ჩამოყალიბებული ან რამე კონკრეტული გეგმა? ცოტა ალბათ ძნელი სათქმელია ახლა ამ ეტაპზე ამაზე საუბარი ალბათ რთულია, მაგრამ არჩევნებამდე ძალიან ცოტა დრო რჩება და ხალხის დაკვეთა, რაც ბოლო პერიოდში უკვე ბოლო დღებში ჩვენ გვესმის, არის სწორედ ეს ერთიანობა და რაღაც გეგმა, რა გეგმითაც უნდა იმოქმედოს ყველა მე. მე მაიზამაც ახლა დეტალური გზელვადიანი გეგმების ნაკლებად მჯერა, განსაკუთრებით ესეთ ქვეყანაში, როცა წამიერად იცვლება რეალობა და მოცემულობები და რაღაც რო გადაახვიოთ თუ რაღაც ერთი კვირის წინ პრინციპულად სხვა რეალობაში ვიყავით, ხო? ეხლა ვართ რეალობაში, სადაც ყოველდღე ურეკავენ არა მარტო რაღაცა მე იყავს პოლიტიკურ ლიდერებს, არამედ ყველა ჩვენ პარტიის წევრს, ყველა აქტივისტს და ყველა მათ ოჯახის წევრებს ჩადიან და რეკავენ ბებიებთან, ბაბუებთან და არასოციალებთან, ხო? ოფისებთან და სახლებთან გიკრავენ რაღაც იდიოტურ პლაკატებს, რაღაც სიგიჟეებს აწერენ, ხო? ხალხის წერი და სახელმწიფო წერი და ეკლესიის წერი და რაღაცეები. და განდამისა ფიზიკური ანგარიშის წოლება ხდება, ხო? ან ჩემ ძმას გაუსწორდნენ, ჩელეს გაუსწორდნენ, მე სამჯერ ჩამისაბდნენ, აშენ რა. საერთოდ პრინციპულად სხვა რეალობაში გავიღვიძეთ, ერთი კვირის წინ საერთოდ სხვა რეალობა იყო. ანუ ამ მოცემულობაში რაღაცა გზელვადიანი დეტალური გეგმების გაწერა, რა ხა ჩვენ ესე ვიზამთ, ესე ვიზამთ. გონია რომ ეგ არის ზღაპარი, რაც არის პრინციპული საკითხები, ეგ არის ისო პროტესტმა გააგზელდეს და პროტესტს ეს ხალხი გააგზელებს ყველა შემთხვევაში, სულ რა გაგვაქრო ჩვენ პოლიტიკური ლიდერები, ეს ადამიანები მაინც არ შეეგუებენ ამ რეალობას, გალებაში ეხლა აღმოჩნდეს, არის ერთი. მეორე არის მნიშვნელოვანი ერთობა, ამ ერთობას უნდა მოყოს მერე კონკრეტულ რაღაცებზე შეთანხმება, რაც უკვე არის პოლიტიკური პარტიების საქმე. თუ ეს პროცესი დაიძრა ამ ერთობის ამბავში, მაგა მაგამდე მივალ, საქმე იქნება, ეგ არის გეგმაც, ეგ არის და ყველაფერი ეგ არის. ადამიანებმა უნდა დაინახონ ალტერნატივა, ამ ალტერნატივის გამოკვეთა არის მნიშვნელოვანი, უნდა დაინახონ რა საპირებს ეს ალტერნატივა, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება, როცა არ უნდა შეიცვალოს მაშინ, როგორ შეიცვლება ეს ქვეყანა და ამ შემდეგ. მე მგონია რომ მან მაინც და მაინც რთული ამოცანები არ არსებობს, იმიტომ რომ ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ეხა შემდეგი ეტაპი ამ ქვეყნის არის მოლაპარაკების გახსნა ევროკავშირთან, ამიტომ გასაკეთებელი არის ისაც წერენ 9 პუნქტში ეს კანონი არის წასაღები. უკან იმ 9 პუნქტში შესათახმებელი კონკრეტულად რეფორმები უნდა გავატაროთ, მოლაპარაკები უნდა გახსნათ და 2020 წელს ეს ქვეყანა უნდა შევიდეს ყველა შემთხვევაში ევროკავშირში, რომ გავიდეთ ერთხელ სამუდამოდ სამშვიდობოს, რომ ჩვენ შვილებს არ დაუტოვოთ ის ზღვა პრობლემები, რომელიც ჩვენ ხვდა წილად დამოკიდებულების მოყვების შემდეგ და პირველ რიგში საფრთხე, რომელიც მოდის ჩრდილოეთიდან, რომ ჩვენ შვილებს მაინც აღარ მოუწევთ ამ საფრთხის ქვეშ ცხოვრება. ეგ არის გეგმა. ზოგადად ობრაიანის განცხადებასაც მოუსმენი ალბათ შე შეხვედრაც ჰქონდა ობრაიანთან, кайხანი ვისაუბრეთ. მე მგონი რომ აღარ დარჩა ამერიკის ხარეს რაიმე კითხვის ნიშნები მასთან დაკავშირებით, თუ ვისთან აქ საქმე. ჩემი აზრით პრინციპულად არის შეცვლილი პოზიცია იმასთან მიმართებაში, რომ ილუზიები აღარ აქვს, რომ რაღაცა ამასთან თანამშრომლობით და რაღაცებით რამე შეიძლება გამოვიდეს, იმიტომ რომ იმდენჯერ გადააგდეს, იმდენჯერ მოატყუეს და ისეთები აკეთეს, რომ უკვე მაგის წმენა იქით აღარ არსებობს, რაც განსხვავდება თუნდაც ერთი წლის ან ორი წლის წინანდელი პერიოდიდან, როცა ჯერ კიდე ჩვენ გვესმოდა დასავლეთიდან თუნდაც ოპოზიციის მიერ მოწოდებები, რომ რაღაცა დაჯექიდა, ერთად მოილაპარაკეთ და რაღაცა, არაფერი ეგეთი აღარ ხდება. ხო, დანარჩენი გაბრაზებულები არიან, მე მგონი ეს პრეს კონფერენციის რაც ისაუბრა იქიდან არჩანდა. ხო, და აპირებენ, რომ რაღაც ნაბიჯები ამერთები გადადგან. დანარჩენი რო დაბრუნდება ამერიკაში, ალბათ იქიდან გავიგებს კონკრეტულად რაც ის ამიტომ ჩვენც არ ვიცით. ძალიან დიდი მადლობა ზურა ჯაფარიძეს უსმენდით. ერთობა, რაზეც ასევე თავადაც გამახვილა ყურადღება, არის ის სურვილი და მოთხოვნა, რის შესახებაც საზოგადოებაც საუბრობს, ის ხალხი, რომელიც უკვე თითქმის თვეზე მეტი არის, გამოდის ყოველდღიურად გარეთ და აპროტესტებს ხელისუფლების იმ გადაწყვეტილებას, რომელიც საბოლოო ჯამში დღეს უკვე მიხილეთ კანონის სახით და ასევე პროტესტის გაგრძელება, პროტესტის გაგრძელების აუცილებლობაზე საუბრობენ როგორც ეს მოქალაქეები, ასევე პოლიტიკოსებიც და ისინი ამბობენ, რომ პროცესს მიიყვანენ ბოლომდე.
და აუცილებლად ასრულებენ იმ საზოგადოების იმ უმეტესობის ნაწილის სურვილს, რომელიც არის ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანება. ხალხი ისე რჩება, როგორც ხედავთ, გმირთა მოედანზე და ჯერჯერობით საკმაოდ ბევრი არის ქეთა მხარეს. კიდევ უფრო მეტი ხალხი არის და ისინი ჯერ როგორც ხედავთ ამ ეტაპამდე გმირთა მოედანზე რჩებიან და არაპირებენ წასვლას. ხედავთ კადრებს, ეს არის უკვე ჭავჭავაძე, ჭავჭავაძის გამზირი და ეს ჭავჭავაძის გამზირიც გადაკეტილია, ანუ ამ მომენტისთვის გადაკეტილია ორივე სანაპირო, გმირთა მოედანი და ჭავჭავაძის გამზირი და აი ეს არის ზუსტად ახალი კადრები ჭავჭავაძიდან. ჩვენ ყავდა ზურა ჯაფარიძე, რომელმაც ილაპარაკა იმაზე, რომ დაკვეთა ეხა დღეს საზოგადოების არის ოპოზიციის გაერთიანება, იმიტომ რომ ასეთი კომბინაცია უნდა შედგეს ივანიშვილის სასტიკი რეჟიმი, რუსული რეჟიმი და აქედ მხარეს მთელი ქართველი ხალხი და ქართველი ოპოზიცია. ეხლა მე ბოლო ორი კითხვა მექნება თქვენთან, ბათუ და დათო, ჩვენ ბათუ არასოდეს არ გქონია ჩვენი ისტორიის არც ერთ მომენტში ის, რომ დაუპირისპირდებოდით ამერიკას, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს და მართლაც ეტყობათ, აი გაოცებაც ეტყობათ და შოკიც ეტყობათ, რომ თუნდაც ის, რომ როგორ იქცევიან ბოლოს ამერიკასთან მიმართებაში, რა განცხადებებს ისმენენ და რაც თავარი ეს განცხადებები არის სრული აბსურდი რაღაცა გლობალური ომის პარტიასთან დაკავშირებით, იმასთან, რომ თურმე დასავლეთმა მოპარა ივანიშვილს 2 მილიარდი და ასე შემდეგ. ამას კარგად აგიხსნით, ცოტა ხანში აუცილებლად კიდე უნდა გავშალო ეს თემა და მოგიყვებით ყველაფერს თავიდან, ასე რომ ამაზე ვილაპარაკებთ და კიდე უფრო მეტ დეტალს მოგაწვდით და არც ერთ ხელი ყოველა ხელისუფალისთვის იყო რაღაცა წითელი ხაზი რეკომენდაციები ამერიკიდან, რომ იმიტომ რომ მათ იცოდნენ, რომ თუ დასავლეთთან გაიფუჭებდნენ ურთიერთობას, ეს ნიშნავდა ქვეყნის იზოლაციას, როგორც ეკონომიკური კუთხით, ისე უსაფრთხოების კუთხით, რუსეთის ხახაში მარტო დარჩენას, რუსეთის გუბერნიად გადაქცევას, გუბერნიათაც არა, აი გუბერნიასაც ვერ ვიტყვი ამაზე. და ფაქტობრივად ჩვენ ვართ ისეთ რეალობაში, რომელიც ძალიან უცხოა ჩვენთვის. და ეს რეალობა არის ასეთი, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანი ჩამოდის, ამბობს, რომ თუ ასე გაგრძელდა, ჩვენ გადავხედავ ჩვენ სტრატეგიულ ურთიერთობებს საქართველოსთან, ჩვენ გადავხედავ ჩვენს დახმარებას, მათ შორის სამხედრო დახმარებას საქართველოსთან და სანქციებს დაუწესებთ პოლიტიკოსებს და ადამიანის უფლებათა დამღველებს. მაგრამ დღეს გამოვიდა კობახიძე, ზუსტად იგივე ტოდალობაში ილაპარაკა, ჩანს, რომ ესენი უკან დახევას არაპირებენ. აი ამ შემთხვევაში რაში გასახებად გამოსავალი? ანუ ადრე ეს იქნებოდა წითელი ხაზი, საიდანაც უკან დაიხებდნენ. დღეს ეს წითელი ხაზები გადაკვეთილია, რუბიკონი გადაკვეთილია, ყველაფერი გადაკვეთილია. ხო? ჩემის აზრით გამოსავალი არის პირველ რიგში იმაში, რომ რაც შეიძლება მეტმა ჩვენმა მოქალაქემ უნდა გაიგოს, რას აკეთებს დღეს ქართული ოცნება და რა დაგვიჯდება ეს. ყველა გზა, ყველა პარტნიორული პროგრამა, რაც კი ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ჰქონდა, ყველაფერი გადაჭრეს. ნაწილობრივ ნელ-ნელა და 22 წლიდან მოყოლებული ჩქარჩქარა, იმიტომ რომ ამითი რეალურად რუსეთის ინტერესების გატარება როგორ ჩანს მათი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი იყო. ანუ ყველა ეს კომპონენტი დაწყებული ეკონომიკური თანამშრომლობით, ენერგეტიკული, რეგიონალური უსაფრთხოების თავდაცვის, ყველა ეს თანამშრომლობა დაიყვანეს ნულზე და რაც მთავარია, ეს არ არის უბრალოდ რაღაც ახირება, ეს არის თანმიმდევრული სისტემატიური მუშაობის შედეგი. ეხლა რა დაგვიჯდება და ყველა ჩვენმა მოქალაქემ უნდა გაიგოს. მიუხედავად იმისა, რომ ცალკეული ქართული ოცნების პასუხისგებლები მიიღებენ სანქციებს იმაზე, რაც უკვე გააფუჭეს, დაწყებული დემოკრატიის დაზიანებით, გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს ჩვენ ქვეყანას შეუქმნის პრობლემებს, დაწყებული რეპუტაციული პრობლემიდან და რეპუტაციის დაზიანება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დიდხნიანი პრობლემაა, რომლის გამოსწორება ძალიან ბევრ რესურსს აიღებს. ეს შეგვიქმნის პირდაპირ უსაფრთხოების პრობლემას, იმიტომ რომ თუ ვინმე არის ომის პარტია, ეს არის რუსეთი, რომელმაც აწარმოა ღია ომი და დღემდე აწარმოებს საქართველოს წინააღმდეგ და ეხლა პირდაპირ ღია ომს აწარმოებს უკრაინის და დანარჩენი დემოკრატიული სამყარო
სამყაროს წინააღმდეგ. Და რეალურად აი ამ ჩვენი ურთიერთობის გაფუჭებით, აი ამ დამაკავშირებელი პროექტების და ხაზების გადაჭრით ამერიკის შეერთებულ შტატებთან პირველ რიგში და სხვა ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან, საქართველო რეალურად ხდება ყველაზე მოწყვლადი აი ამ თავარი რუსული ომის პარტიის, რომელიც საჭიროების შემთხვევაში გამოიყენებს ყველა საშუალებას, რომ საბოლოოდ ჩამოაქციოს ქართული სახელმწიფო. და ამის ფასი კი გადაიხდის ქართული ოცნებას, მაგრამ ამისი ფასი იქნება სწორედ ის, რომ ჩვენ დიდი ხნით შეიძლება ჩამოშორდეთ და შეიძლება ისტორიული ტრაგედიის მომსწრე გახდეთ. ამიტომ ამის გააზრება არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწორედ ამიტომ გააჟღერა ეს გზავნილები, რაც გააჟღერა ჯიმ ობრაიანმა. სწორედ ამიტომ ჩვენი მოვალეობა იმისთვის, რომ ეს პროცესი გავაჩეროთ, რომ რაც შეიძლება ჩვენმა მეტმა ჩვენმა მოქალაქემ გაიგოს, რას მართლა უსკულის წინ დააყენეს ჩვენი ქვეყანა და მართლა ნახევარი ნაბიჯი არის გადაჩეხვამდე და აი ეს ისტორიული როლი და ის ისტორიული ფუნქცია, რომელიც შეიძლება ჩვენ მიგვეღო როგორც ევროპის სუვერენულ დემოკრატიას, ახლა ეს ტერმინი სუვერენიტეტი აქვს აკუიატებული. როგორც რუსეთს ყველაზე უფრო უკუღმა გაგებით ამისი. რეალურად დესუვერენიზაცია მოხდება ჩვენი ქვეყნის. ჩვენი სუვერენიტეტის გარანტები არიან ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები. სუვერენიტეტი დგას გარანტიებზე, რომელსაც იღებდა. საიდან მიიღებენ ამ გარანტიებს და დავრჩებით, ისე და ისე რაღაცა რუსეთის პერიფერია, არც სუვერენიტეტი უქნება და არც ის იდენტობა, რომელსაც ესე ქართული იდენტობა ყველაზე კარგად დაცული, სწორედ დასავლეთის საშუალებით ევროპულ და დემოკრატიულ სამყაროში შეიძლება იყოს. ამას ყველაფერს ჭრიან რუსები ქართული ოცნების ხელით და ძალიან ძიმე ფასის გადახდა მოგვიწევს, აქ არანაირი პათეტიკა არ არის, აი ეს ასე ვთქვათ შეშფოთება ჩვენი პარტნიორების მხრიდან, ერთი მართლაც გაუგონარი უსაქციელობა, როგორც იქცევიან მათთან საუბარში, მაგრამ მეორე აი ეს დიდი რისკი, რომლის წინაშეც უკვე ყველანი დავდექით. ზოგმა ადრე დაინახა, ზოგმა გვიან, უფრო ადრეც ვაფრთხილებდი ჩვენ პარტნიორებს, რომ ამისკენ მივდიოდით, მაგრამ დღეს უკვე ყველაფერი გაცხადა. პირველ რიგში ივანიშვილის სიტყვით გამოსვლისას, აი ამ საჯარო მიმართვისას და დღეს უკვე აი ეს გზავნილები, რაც ობრაინის ვიზიტის შემდეგ უკვე ქართული ოცნების მოლაპარაკე თავებისგან გავიდა. კი, ჩვენ ასევე უნდა ვილაპარაკოთ ახლა შევეცდებით და უკავშირდეთ იმ ადამიანებს, რომლებიც ახსნიან თუ საბანკო სისტემა რა გამოწვევის წინაშე დადგება ამ ფინანსური სანქციების გამო, იმიტომ რომ ყველა საბანკო სისტემას, რომელიც არის ჩართული საერთაშორისო სისტემაში, მათ შორის სვიფტში, ისინი თუ მოემსახურებიან დასანქცირებულ პირებს, მაშინ მათი რეპუტაციის ჩამონგრევა ხდება მყისიერად და შესაბამისად ჩვენ დანაზოგებსაც შეექმნება ძალიან სერიოზული პრობლემა ბანკებში. ეს არის, რისაც ძალიან უნდა გვეშინოდეს თითოეულ ჩვენგანს, ვისაც რაღაც ბანკებთან ურთიერთობა აქვს, რაღაც თავის მთელი ცხოვრების განმავლობაში შეკოწიწებული აქვს დანაზოგები და ის შენახული აქვს ბანკში. მე ამაზე უფრო მეტად არ განვავრცობ და საშუალებას მივცემ პროფესიონალებს, რომ ბევრად უკეთესად აგიხსნან ეს საფრთხეები, თუ რა პრობლემებს შეუქმნის ქვეყანას, იმ შემდეგ რა პრობლემები შექმნება ქვეყანას და თითოეულ ჩვენგანს, იმიტომ რომ ყველა ჩვენგანი არის დაკავშირებული ბანკთან რაღაცით, რაღაცნაირად მაინც. თუ ბანკები წავლენ ამ სანქციების წინააღმდეგ, თუ ეროვნული ბანკი მიიღებს გადაწყვეტილებებს ამ სანქციების წინააღმდეგ და ეს ჩვენ უკვე ვნახეთ ფარცხალაძის შემთხვევაში, მაშინ რა დაემართება ბანკებს და რა დაგვემართება ჩვენ და რა დაემართება ქვეყნის ეკონომიკას. სხვათა შორის ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატები თავს იკავებდა დასანქცირებისგან კონკრეტული პირების, თორემ უკვე ძალიან დიდი ხანია ეს თემა არის მომწიფებული. ამიტომ ესეც ძალიან კარგად უნდა გავიაზროთ, რომ ფაქტობრივად თავზე შეიძლება ჩამოგვემხოს ყველაფერი, რასაც მივაღწიეთ ამ წლების განმავლობაში. ოდნავ წინ წავიწიეთ ცხოვრების, ან შესაძლოა მნიშვნელოვნად წინ წავიწიეთ ხო ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებით, ყველაფერი ეს შეიძლება უკან დაგვრჩეს და ამ საფრთხეზეც უნდა ვიფიქროთ ძალიან ბევრი, და მათ შორის იმ პოლიციელებმაც, რომელიც ერთი შეშლილი კრიმინალის რაღაცა მოთხოვნებს არის გადაყოლილი, და ამაზე კიდე ერთხელ როგორც გითხარით, მოგიყვებით თუ რასთან არის დაკავშირებული შეშლილი ივანიშვილის კონსპირაციული თეორიები და რის გამო შეგვექმნა ჩვენ ამხელა პრობლემა. და ობრაიანმა ესეც განაცხადა, რომ შეშფოთებულები ვართ, როდესაც ერთი კაცი თავისი რაღაცა გამოგონილი შეთხზული მიზეზების გამო, ანუ მან
თქვა, რომ ფაქტობრივად დასანქცირებული ვარ, რომ მსგავსი არაფერი არ ხდება ივანიშვილის წინააღმდეგ, არ შეხვდა სტრატეგიული პარტნიორების, სტრატეგიული პარტნიორს არ შემხვდა მე და ამით თავისი პირადი ინტერესი მაღლა დააყენა ქვეყნის ინტერესზე. დათო, აი ამ შემთხვევაში რა საფრთხე ელოდება ქვეყანას, თუ ეს სანქციები ამოქმედა და თუ ამერიკამ გადახედა თავის სტრატეგიულ პარტნიორობას საქართველოსთან? ობრაიენის განცხადებამდე ჩვენ გვახსოვს 29 კონგრესმენის განცხადება, სადაც წერია, რომ საქართველომ შეიძლება დაადგეს ბელარუსის გზას, ანუ შეწყდეს უმნიშვნელოვანესი დახმარებები საქართველოს სახელმწიფოს მისამართით. საქართველოს ზოგადად ყველა ქვეყანა საგარეო პოლიტიკას აწარმოებს, იმიტომ რომ ეს შესაბამისო ის ეროვნული ინტერესების შესაბამისი უნდა იყოს. რატო არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან? იმიტომ რომ ჩვენი ეროვნული გეგმები, ჩვენი როგორც საზოგადოების და როგორც ერის გეგმები იმისათვის, რომ ჩვენ ვიყოთ დაცული, უსაფრთხო, განვითარებული, მდიდარი ქვეყანა, თანხმედრაშია იმ გეგმებთან. ეს აღშფოთება და გაოცება და შოკი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ქალბატონო ეგა, სწორედ გამომდინარეა იქიდან, რომ საქართველოს ხელისუფლება არ იქცევა საქართველოს ეროვნული ინტერესების შესაბამისად და საერთოდ არგოს კონსტიტუციასაც კი აი ამ თავდასხმებით ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან. ეს სტრატეგიული პარტნიორობა რამე განყენებული თემა კი არ არის, რომელიც საზოგადოებას არ ეხება, არ რაღაცა აკვიატება. ეს არის ჩვენი სტრატეგიული ბიზნეს შესაბამისი ქმედება. და როდესაც ამ სტრატეგიულ პარტნიორობას აყენებ დარტყმას, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო ქმედებაა ეს. ამიტომ პირველად ყველაზე მეტი რაც შეიძლება დაშავდეს, ეს არის, რომ ჩვენი საკუთარი მთავრობა ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო მოქმედებს და ჩვენი კონსტიტუციის საწინააღმდეგო მოქმედებს. აი ეს არის მთავარი პრობლემა. ძალიან დიდი მადლობა ბათუ და თო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე დაგემშვიდობებით და ზვია და გურულს ჩავრთავთ ამერიკაში მცხოვრებ ქართველ იურისტს, რომელიც წლებია 90-იანი წლებიდან მოყოლებული ცხოვრობს და მუშაობს ამერიკაში და არის ვაშინგტონის ერთ-ერთი ძალიან დიდი იურიდიული ფირმის იურისტი. ზვიად მოგესალმები. ნაშვიაც მიესალმებიან ბათუ და დათოც, იმიტომ რომ კარგად იცნობენ ვაშინგტონიდან. გამარჯობა ეკა, გამარჯობა თასემ ბათუ. ბათუ ხარ ასეთ სიტუაციაში საუბრობთ? კი ბატონო, ზვია, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. ვერ წარმოვიდგენდი თუ ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნებოდით, იმიტომ რომ რაღაცა წლების განმავლობაში საქართველოს თემებზე არ გისაუბრიათ. ხართ ძალიან გავლენიანი იურისტი ვაშინგტონში, მაგრამ ფიქრობთ რომ ეს ის მომენტია, როდესაც თქვენი მოსაზრება ამ უმძიმეს სიტუაციაზე, რომელშიდაც ყველანი თითოეული ჩვენგანი აღმოჩნდა, ჩვენი ქვეყანა აღმოჩნდა და ჩვენი მომავალი აღმოჩნდა, ამ ვითარებაზე თქვენი ხმა უნდა გაგვაგონოთ და ძალიან დიდი მადლობა რომ ამ ინტერვიუზე დაგვთანხმდით. ზვიად, პირველ რიგში მინდა კითხოთ, რას ფიქრობთ სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნის ჯეიმს ობრაიანის განცხადებებზე? როგორ თარგმნოთ ის კიდევ უფრო გასაგებად საქართველოს მოსახლეობისთვის და რას ნიშნავს საქართველოსთვის, თუ ამერიკა შეწყვეტს სტრატეგიულ ურთიერთობას ჩვენს ქვეყანასთან და როგორ აისახება ეს თითოეული ჩვენგანი ცხოვრებაზე? დავიწყოთ ქაბდნეკა საუბარი და მეგონი ჩამოვაყალიბო თუ რა რეზულტატი აქვს აი ამ გამოსვლას. აი თქვენმა სტუმრებმა დათუნდა ბათუმ კარგად იციან, რომ ამერიკელი დიპლომატები იშვიათად საუბრობენ აი ესეთი მკაფიო ტონით, თუ სიტუაცია მართლაც რთული არ არის. ჩემი აზრით ეს არის მათი პენალტომატ, ანუ ბოლოს წინ ასე ვთქვათ პოზიცია, იმიტომ რომ შემდეგი პოზიცია უკვე იქნება უფრო კაფიო ლუსტრაცია. ლუსტრაციას ვამბობ იმიტომ რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რაც მათ გააკეთეს. მე აქედან ეხლა თვალყურს ვადევნებ მოვლენებს საქართველოში და უფრო მეტი მესიჯი იყო იმის რომ არა რუსულ კანონს. ჩემი აზრით ეს არ არის სწორი პლატფორმა. ყოველთვის უნდა ყოფილიყო საუბარი იმაზე რომ არა რუსულ მთავრობას და არა ლეგიტიმურ მთავრობას. ეს არის მთავარი მესიჯი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ობრაიენის მიერ აი ამის გამჟღავნება.
რომ აქ არ არის უბრალოდ მარტო კანონზე საუბარი. კი, მას თქვა რომ მხოლოდ ნაწილია, მცირე ნაწილია ეს პრობლემის. ეს ძალიან მცირე ნაწილია. ასე რომ რაც შეეხება რეზულტატს, მე მგონი უნდა ვისაუბროთ რომ რა იქნება შემდეგ. აი თქვენ დაუსვით შეკითხვა ბათუმს რომ აი რა იქნება რეზულტატი, რა უნდა გეგმავთ ჩამოვაყალიბო თქვენი კორესპონდენტები ამასაც ამხელი. მე მგონი ჩემი აზრით აბსოლუტურად ყველაფერზე წამსვლელია ამ თუ საქართველოს თავრო. მათი ძალიან კარგად იციან უკრაინის მესიჯი რა არის და რა იქნება შემდეგი სიტუაცია. ჩემი შეკითხვა ქართველი პოლიტიკოსებისთვის და ასე ყველასთვის არის რა არის შემდეგი ეტაპი. წარმოუდგენელია მაგალითად ის ფაქტი რომ ხალხ თქვენი სატელევიზიო სტუდია დაიხუროს. წარმოუდგენელია თუნდაც ის ფაქტი რომ რაღაც პროვოკაცია მოხდეს და პირდაპირ რუსეთის შეარაღებული ძალები შემოვიდეს საქართველოში. აი ამ მესიჯთან მე მგონი რომ ვიფიქროთ რა არის რეალობა. თუ იმდენად წამსვლელია თვით ივანიშვილი თვით პრემიერ-მინისტრი რომ პირდაპირ ამერიკის დეპარტამენტის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელს უარი უთხრა შეხვედრაზე და აი ეს პირდაპირ დაუპირისპირდება ამერიკას, აქ მარტო სანქციებზე, როგორც ბათუმ თქვა, მეორად სანქციებზე თუ რა გავლენა იქნება ამას ქართულ მოსახლეობაზე, სოციალურ-ეკონომიკური სიტუაცია დაიწყოთ, თუ ჯანდაცვი დაიწყოთ და ასე შემდეგ განათლებით უამრავი რეზულტატი იქნება ამას საქართველოს მოსახლეობაზე. მაგრამ ჩვენ აი თქვენმა კორესპონდენტმა მე მგონი ბატონ ზურა ჯაფარიძეს დავსვა შეკითხვა რა უნდა იყოს გეგმაო და ახლა გეგმის ჩამოყალიბება ძალიან რთულია. მე არ ვედავებ ბატონ ზურას, მაგრამ გეგმა უნდა იყოს რა არის მაგალითად მომზადებული თქვენი სტუდია რომ ხვალ დახოროთ როგორ მიაწოდო საქართველოს მოსახლეობას ინფორმაცია. აი ამაზე მომზადება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმის და მიხედვით თუ რა იყო მესეჯი. უკრაინის მესეჯი ჩვენ ყველამ ვიცოთ. ამერიკის მთავრობამ ძალიან კარგად იცის ივანიშვილი ვინ არის ვისი ინტერესებს ემსახურება და მიიმწოთ თუ ეს არის პენალტომატური მესიჯი, იმიტომ რომ შემდეგ იქნება პირდაპირ იმის გამჟღავნება რომ ეს არის პრორუსული პირდაპირ მთავრობა რომელიც ემსახურება კორუმპირებულ რუსულ სისტემას და აი ამის ჩამოყალიბება მთავარი და არასაუბარი თქვა კანონზე და იმიტაციებზე რასაც ეს ეხლანდელი მთავრობა აკეთებს. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა აი რა აკლია ამ პროტესტებს ან უფრო სწორად რა აკლია მაგრამ რა კომპონენტი უნდა დაემატოს იმისათვის რომ უნდა იყოს რომ იყოს უფრო ეფექტური და რა ტიპის გეგმაზე უნდა იფიქრონ როგორც პოლიტიკოსებმა ისე სამოქალაქო საზოგადოების აქტიურმა წარმომადგენლებმა. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რომ ესენი არაფერზე უკან არ დაიხევენ. ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად არაორდინალური სიტუაცია, მსგავს სიტუაცია საქართველოს უახლესი ისტორია არ იცნობს. არ იცნობს იმას, რომ არ არსებობს წითელი ხაზები, მითუმეტეს დასავლეთის მიერ გავლებული წითელი ხაზები და ეს ყველანაირი ხაზი გადაკვეთა და შევიდა პირდაპირ კონფრონტაციაში ამერიკის არამხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, არამედ დასავლეთთან. გაგახსენებთ რომ ხალხის ძალამ თქვა რომ საერთოდ ხო არ შევზღუდოთ და შევწყვიტოთ საქართველოში ჩამოსვლა უცხოელების და ხალხის ძალა ღაღადებს იმას, რასაც ფიქრობს ივანიშვილი. ამისთვის შეიქმნა რომ ივანიშვილი გაეხმოვანებინა. მეტი არაფერი სხვა მიზანი ხალხის ძალას არ აქვს, ხო? და ზუსტად რასაც იძახიან ამ ეგრეთ წოდებული რაღაც სატელიტი პარტიის წარმომადგენელი, ის იმას ფიქრობს ივანიშვილი. ისინი ახმოვანებენ ნებენ ივანიშოს, ანუ სრული იზოლაცია, უცხოელების შესაძლოა არ შემოშვება. ეხლა ჩვენ ნახეთ, რომ 4 საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე 4 ქვეყნის, გერმანიის, პოლონეთის, ჩეხეთის და ლიეტუვის იყო არიან საქართველოში და მათ არ შეხვდა მათთვის პარლამენტის კარები დაიხურა, როგორც მიხაილ როთმა ეს თავად თქვა გამოსვლისას, არ შეხვდა არც ერთი. და აი ესეთი დემონსტრაციულად უარი უთხრეს. ანუ აბსოლუტურად არაორდინალური სიტუაცია და მოითხოვს თუ არა ეს არაორდინალურ ნაბიჯებსაც ოპოზიციის მხრიდან? მოითხოვს. რამდენიმე გამემი დააბრუნო თქვენი შეკითხვიდან. მართლაც არაორდინალური სიტუაცია. ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ მოდი ორწუთიანი ექსკურსია გავაკეთოთ ისტორიაში. მე 1990 წელსში მომიწია გაცნობ იმისთვის, რა იყო კორუმპირებული ქართული სისტემა. 93, 94, 95 ამერიკულ კომპანიაში მუშაობდი. ცხოვრობდი ურალში.
ცხოვრობდი მოსკოვში. ქონდა ურთიერთობა მაშინ ქურთულ სამყაროსთან, იმიტომ რომ ისინი აკონტროლებდნენ ნავთობს, ისინი აკონტროლებდნენ მეტალს. მაშინ საქართველო იყო დაყოფილი ძალიან ძლავ ნარკობიზნესის კარტელად. გამოვიტანო ჩემდენი ისტორია რა მოხდა. ასე რომ ეს ყოველთვის იყო, ეს არის ახლა უბრალოდ უფრო მკაფიო სიტუაცია, იმიტომ რომ არის გარკვეული გეოპოლიტიკური სიტუაცია, რომელშიც ჩვენ ვართ ჩართული. და ძალიან მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური სიტუაცია. თუნდაც აღიყოთ არა მარტო საქართველოს, არამედ აღწდება უკრაინაში და სხვა ქვეყნებში. ამიტომ მიიღო ახლა ესეთი სტატუსი ამის გამძლავრება. ესენი არიან აბსოლუტურად ყველაფერზე წამსვლელები, იმიტომ რომ მესიჯი რუსეთიდან არის პირდაპირ, რომ ეს უნდა დამთავრდეს. მიღებული აქვს ეს. ამ სანქციებზე მე ვეთანხმები, რომ სანქციები მნიშვნელოვანია. კი უნდა მოვითხოვოთ, რომ ეს ხალხი იყოს დასანქცირებული, ეს მეორადი, ასე ვთქვათ, იმპექტი უნდა ქონდეს ამას ყველაფერს, მაგრამ რა მე შემიძლია შევეტანო ამ ხალხს, რომ კარგი სანქციებმა რა მოიტანო, მაგალითად ამან რუსეთს. რუსეთი აგრძელებს შავი ფულით მოძრაობას, ამ ოფშორული ზონებით ისინი მაინც აფინანსებენ თავიან ომს უკრაინას. და კონკრეტულად მე ამ აქციებმა რაც უნდა შეიცვალოს, ეს უნდა იყოს აბსოლუტურად მთელი საქართველოს მასშტაბით სამოქალაქო დამოუკიდებლობა. უნდა პრაქტიკულად შედგეს ყველა მთავარი ბიზნესის და ყველა იმიტის სია საინფორმაციო, რა თქმა უნდა, მათი მე არ მომბობა რა მე ძალის გამოყენებაზე ან სხვა რამე ფორმებზე, მაგრამ აქ საუბარი ყველა ილუსტრაციონამ მოხდეს. ერთი ყო ერთ-ერთი დიდი შეცდომა ჩვენი წინა ისტორიაში გამსახურდიას პერიოდში და ასე შემდეგ, რომ არ მოხდა აი ამ ყველა აგენტურის ლუსტრაცია. და თქვენ რომ წარმოადგენთ ახსენეთ, რომ აი არ აყოფილა საქართველოს ჩართულიო, გეთახმებით, არ ვარ ჩართული და არ ვიყავი ჩართული, რატომ? მე რაც 90-იან წლებში ვნახე, მე რაც 2000 წელს ვნახე და ასე შემდეგ, ჩემი პოზიცია ასეთი იყო. სამწუხაროდ, ამ ქვეყანას არაფერი არ შეიძლება, იმიტომ რომ მეგობრებიდან დაწყებული, ნათესავით დამთავრებული, ვინ ქართველია და ვინ მტერია, ვეღარ ვარჩევი. და აი ახლა მე მეტო ჩავარდე, მართლაც მე არ ვიცოდი, არ მქონდა შეხება ქართულ ჯენზისთან და თუ რამდენად სხვა პერიოდში გაიზარდა ეს ახალგაზრდობა. და ეს არის მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც საქართველოს თუ ხელიდან გაუშვა, არ ვიცი როდის დაბრუნდება უკან. ამიტომ მის უკან უნდა დადგეს ოპოზიცია. მე ვეთანხმები ამაში ბატონ ზურაბს, რომ ეს უნდა იყოს გაერთიანებული ოპოზიცია. უნდა ქონდეთ იმის მაგალითად გეგმა მომზადებული, რომ ხვალ თუ განვითარდა ისე როგორ ჩვენ ვინდა განვითარდეს, ეს ყველაფერი მზად არიან თუ არა კოალიციური მთავრობისთვის, რა იქნება გეგმა. ამის მზადება ყველაფერი დღეს უნდა ხდებოდეს, მაგრამ თავი რაც აკლია აი ამ მოძრაობას შემიაზრდეს, ეს არის აბსოლუტური ყველანაირად დამორჩილებას ამხალ მთელი მასშტაბით საქართველოს. სხვანაირად ამის უკან მოტრიალება, იმის და მიხედვით თუ რა აი ვამჟღავნებთ, რა თქვა ობრაენმა რაზია წამსვლელები, არ ამგონია მე იყოს სხვა გამოსავალი, იმიტომ რომ აქ ამან და ამერიკა შემოვას შეერაღებული ძალებით, არც ევროპა შემოვა შეერაღებული ძალებით და გარკვეულ დრო გვაქვს დარჩენილი, სანამ მართლაც ხელს აიღებენ და იწყნენ, რომ ასე ვთქვათ, საქართველო მორჩენილია, რუსეთს აქვს ჩაბარებული. გასაგებია, საყოველთაო დაუმორჩილებლობა, კი ბატონო, ეს საკმაოდ რთულად მისაღწევი თემა, მაგრამ აუცილებლად უნდა მივახციოთ იმისათვის, რომ შედეგი გქონდეს. სხვა გამოსავალს მეც ვერ ვხედავ, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს აბსოლუტურად არარაციონალური ხელისუფლება, რომელიც მზად არის თვითონს გადაიჩეხოს კლდეზე და რა ქვეყანასთან გაიყოლოს, თორედ მათი ბედი ნამდვილად არავის არ გვაღელვებს. ძალიან დიდი მადლობა, ზვიად გურული იყო ჩვენთან ერთად, ბატონ ზვიად, უღმესი მადლობა, ძალიან საინტერესო ანალიზისთვის. და გიორგი შაიშმელაშვილი ასევე ანალიტიკოსი შემოგვიერთდა, თავდაცვის სამინისტროს ყოფილი თანამშრომელი. გიორგი, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ასე გვიან ხარ ჩვენთან ერთად. მანამდე მე მინდა ცოტა ხანში ჩვენ შემოგვიერთება ასევე გიორგი კეპულაძე, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც გაჟღერდა ეს სანქციების თემა და კონკრეტული პირების დასანქცირება, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა გამოწვევის წინაშე დადგებიან ქართული ბანკები, რომლებმაც წლები შეალიეს იმას, რომ საერთაშორისო ბირჟაზე გასულიყვნენ, რომ საერთაშორისო რეპუტაცია მოეპოვებინათ, საქართველოს აქვს ძალიან კარგი ბანკები და მე ასევე მინდა მოვიყვანო ჩემი და ჩემი მეგობრის საუბარი, მე მყავს ძალიან ახლო ლიბანელი მეგობარი.
რომელიც არის ძალიან მაღალი თანამდებობების პირი სხვადასხვა ერთგვარ გაეროში და მუშაობს ძალიან მაღალ თანამდებობებზე და ჩვენ ვიცით რა ხდება ლიბანში სრული ეკონომიკური კოლაფსი განუკითხაობა და მან მითხა რომ მთელი ჩემი დანაზოგი მაქვს ლიბანურ ბანკში და მე გამიკვირდა ხა როდესაც მუშაობ ნიუ-იორკში გაეროს ოფისში როდესაც მუშაობ სხვა ქვეყნებში როგორც გაეროს წარმომადგენელი რატო უნდა გქონდე შენი დანაზოგი ლიბანურ ბანკში და მან მითხა რომ იცი რა ჩვენ მე როცა შევიტანეს დანაზოგი ლიბანურ ბანკში მაშინ ჩვენი ბანკი იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და კარგი ბანკი თელ რეგიონში და ამიტომ მაშინ მე ვენდობოდი. ანუ მე მინდა და დღეს აქ უზარმაზარი პრობლემა ფული ვერ გამოაქვს, დოლარებში ვერ გამოაქვს და ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე დგას რომ თავისი დანაზოგი უკან დაიბრუნოს. ამას იმიტომ ყვები რომ არავის არ გვეგონოს რომ ის რაც გვაქვს ეს შეიძლება არ ჩამოიშალოს ერთხელ და ბევრად უარეს მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ. სანქცირებას ამ ძალიან დიდი ნაწილის ქართული ოცნების, მაღალჩინოსნების შეიძლება მოყვას უზარმაზარი რისკები ბანკებისთვის და ამაზე ვილაპარაკებთ ჩვენ ასე რასაკვირველ გიორგი კეპულაძესთან ის უფრო პროფესიულად და კარგად ახსნის. მე ასევე მინდა ვისაუბროთ იმაზე, თუ რამდენად კიდე ერთხელ არაორდინალურ სიტუაციაში ვიმყოფებით. ჩვენ არ გვახსოვს, რომ საქართველოს რომელიმე ხელისუფლება ასე უტიფრად წასულიყო და აი ასეთი რაღაცა თავდაჯერებით, ეს თავდაჯერება საიდან მოდის? სიგიჟიდან, მე მგონი, იმიტომ რომ სხვა საფუძველი ამ თავდაჯერებას არ აქვს გარდა სიშლეგის და მენტალური აშლილობისა. და გვაქვს ისეთ სიტუაციაში, რომ ფაქტობრივად დღეს არ მიიღეს არავინ ამ დელეგაციიდან ევროპული 4 ქვეყნის საგარეო კომიტეტების თავმჯდომარეები არიან ჩამოსულები, მათ შორის მიხაილ როთი, რომელიც არის საქართველოზე უზომოდ შეყვარებული ადამიანი და მისი გამონათქვამია, რომ დღეს საქართველოს დღეს ევროპის დედაქალაქი არის თბილისი და მან კიდევ ერთხელ ისევ კიდევ და კიდევ თქვა, რომ საქართველო არის ევროპის დედაქალაქი და არ მიიღეს, არ შეხვდა ობრაიანს, არ შეხვდა ივანიშვილი და ვართ აი აბსოლუტურად უპრეცედენტო მდგომარეობაში. ხა ამას როგორ შეაფასებთ ამ ვითარებას და რა შეიძლება იყოს გამოსავალი? მხოლოდ სამოქალაქო დაუმორჩილებლობა? დიახ, მოგესალმებით. სანამ ამ საკითხს შევეხებოდი პირველ რიგში კიდევ ერთხელ დაკავებულებს, ნაცემებს, მათ ოჯახის წევრებს. კი, და განსაკუთრებით დათო ქაცარავა და ზურა ჩაკვეტაძე 19 წლის. სრულიად ასახა, რომ ეხლა ეს არ არის დაკავების მომენტში, ეს ხალხი ასე ამ ფორმით ნაცემი და ეს ხდება დაკავების შემდგომ და ეს არის რეალურად ანგარიშტორება ამ ადამიანების მიმართ, ასე რომ მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია ეს მძიმე ფოტო, რომელიც დღეს ყველა ვნახეთ, მართლა საკუთარ Facebook-ის გვერდებზე ყველამ გამოუკიდოთ იმისთვის, რომ რაღაცნაირად იგზნოს ყველამ, აი ეს არის რეალობა. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ხო, ну თან ეს ხდება ქვეყანაში, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ პოსტსაბჭოთა სივრცეზე მინუს ბალტიის ქვეყნები იყო. იყო ასეთი ყველაზე მოდერნიზატორი ქვეყანა, რომელიც როგორც ინსტიტუტების, ისე დემოკრატიის ხარისხის თვალსაზრისით იყო სრულიად გამორჩეული. და ინსტიტუტებს რაც შეეხება და რომლის სხვადასხვა პიმშო ამ პერიოდის სწორედ ეს ახალი თაობა, რომელსაც ახლა აიღო თავის ხელში საფრანგეთში. ის სწორედაც ამ პერიოდშია ეს თაობა გამოსდილი სოციალიზებული და ასე შემდეგ. ხო, ну, წარმოუდგინოთ არაორდინალურ ვითარებაში არ მოვშდით, თუმცა და როგორც ნორმალური ადამიანები ბოლომდე კიდევ ვერ ვიაზრებთ ის, რომ ეს ჩვენ გვემართება, იმიტომ რომ ეს ბოროტება, რომელიც ჩვენ თვალწინ ხდება, ხო, არანაირი აუცილებლობით არ იდგა, რომ თავს გადახდომოდა, ესე ვთქვათ, აი ეს უფრო ფილოსოფიურად ეგრე ჩანს ეს ყველაფერი. მაგრამ უნდა მიმოვიხედოთ ეხლა გამოცდილებებს, უნდა შევხედოთ, გამოცდილებები არის ავტორიტარული რეჟიმები, მათ შორის პოსტსაბჭოთა სივრცეზე, ასევე ბელარუსის, სხვა ჩვენი მეზობელი ქვეყნების გამოცდილება, ვიცით დაახლოებით ეს ყველაფერი როგორ ვითარდება. ერთი კარგი ამბავი რაც არის ჩემი აზრით სრულად ასახა ეს, რომ საქართველოში კონსოლიდირებული ავტორიტარიზმის შექმნის არანაირი რესურსი არ არსებობს. მათ შორის არც ეკონომიკური რესურსი და დაცული. ხო, აი ეს აფსნათ კარგად რატო? მეც აბსოლუტურად გეთანხმებით ამაში, მაგრამ მოდით აფსნათ უკეთესად. დიახ, მოკლედ, კლასიკა და კვლევები და გამოცდილება ამ მიმართულებით აჩვენებს, რომ ამ ტიპის ავტორიტარიზმს ჭირდება რაღაც ტიპის ბუნებრივი რესურსი, რომელიც ამ ქვეყანას არ აქვს. ანუ
ჩვენი ეკონომიკური, მათ შორის მაკროეკონომიკური მდგრადობა დაკავშირებული იყო მნიშვნელოვან წილად საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან, დახმარებასთან, იმ მხარდაჭერასთან, რომელიც საფრთხის ქვეშ აღმოჩნდება, როგორც დღეს ღიად გვითხრა ამერიკელმა სტობარმა ობრაიანმა და სხვადასხვა. გარდა ამისა, ამ ტიპის ავტორიტარიზმს ჭირდება წარმოუდგენლად დიდი, ესე ვთქვათ, შესაბამისად, ესე იგი, თუ არის რესურსი, ასე ვთქვათ, დიდი სახელმწიფო ინსტიტუტები, დიდი ბიუროკრატია, ადამიანების დიდი ნაწილი ჩართულია რაღაცნაირად სახელმწიფოზეა მიბმული და მოთმინების რაღაც სხვა ტიპის უნარი, რომელიც ქართულებს არ აგვაქვს და მადლობა აღმოჩნდა რომ არ აგვაქვს. ანუ ეს ახალგაზრდები, რომლებიც ჩემი ეს წარმო, ანუ კულტურაც უაღრესად მნიშვნელოვანია, კულტურული კოდები, კოლექტიური მეხსიერება და ხო, გამოცდილება, წარსული, ანუ ჩვენ არ ქონია ესეთი ჩვენ როგორც კი შანსი გვეძლეოდა, უჯანყდებოდით. უჯანყდებოდით სხვადასხვა ტიპის სისტემების წინააღმდეგ და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეიძლება ინსტიტუტებს ვერ ქმნით და ამ სისტემ მეიქერი ერი არა ვარ ჯერ კიდევ, იმიტომ რომ დიდი ამის გამოცდილება არ ქონია. თორე 3 წელიწადში 18-21 წელიწადში იმდენი რამე შევქმენით. სწორედ ესეც ჩვენი გამოცდილებაა. და რა შეეხება თავისუფლებას, აი ამის მიმართ გვაქვს აი სრულიად წარმოუდგენელი ტოლვა და ნუ ეს ჩანს დღეს. და განსაკუთრებით არ არსებობს ჩვენთან არც ერთ ეტაპზე არც ერთი ხელისუფლება არ ყოფილა პრორუსული. ანუ გენეტიკური კოდის დონეზე ჩვენ გვაქვს პროდასავლურობა, რომელიც შეუძლებელია უბრალოდ შეცვალო. მართლაც აი დღეს ცოტა ხნის წინ ოდესას ევროპის მოედანზე ცნობილ ვახტანგ გორგასლის კადრი ვნახეთ, ხო? ანუ წარმოიდგინეთ, ეხლა მეხუთე საუკუნიდან მოყოლებული, როგორც კი შანსი გვეძლეოდა, ვაკეთებდით არჩევანს იმ მომენტისთვის, რაც იყო დასავლეთი მიმართულებით, ხო? აი აბსოლუტურად, როდესაც ჩიხში აღმოჩნდით რაღაც ისტორიის რაღაც ეტაპზე დასავლური სამყაროსგან, მაშინაც კი ეს კონტაქტები დასავლეთთან არ გაგვიწყვეტია. ამდენად ძალიან ცდება ყველა, ვინც რაღაცნაირად ამ ქვეყანაში აი ამ ტიპის რეჟიმის ჩამოყალიბება შეესდება. ეს ამის ერთადერთი რაღაცნაირად ხელშემწყობი მხარდამჭერი და რაღაცნაირად შესაძლოა ეს იყოს საგარეო მხარდაჭერა და შეიძლება იყოს რუსეთი. ანუ გულისხმობ პირდაპირ სამხედრო თუ პოლიტიკური ინტერვენცია ამ ქვეყანაში, რომელსაც არ ექნება არსებე პერსპექტივა და იქნება ძალიან სუსტი და ხანმოკლე. ანუ გულისხმობ იმას, რომ ძელვადი ამ პერსპექტივაში ჩემი აზრით ქართული ოცნების ხელისუფლების ეს ცდილობა დასრულებულია და ეს გამოჩნდა უკვე, თქვათ იგივე, ჩემთვის ცხადი იყო მაგალითად, როდესაც ევროპის მოედანზე აი ათასობით ქართული შევიკრიბეთ. რა უნდა გაკეთოს? და სიმბოლოც გაჩნდა. სიმბოლოც გაჩნდა ვახტანგ გორგასალი ხელში დროში. ხელში დროშით დიახ. რა შეიძლება რა უნდა გაკეთოს? ჩემი აზრით ეს უკვე დღეს გამოჩნდა. ანუ აქამდე თუ სულიად სპონტანური სამოქალაქო პროტესტზე მინდობილი და სამოქალაქო მოძრაობებზე დეცენტრალიზებულ მართვაზე მინდობილი პროცესებს ვაკვირდებოდით, ეს ნარჩუნდება და პლუს ჩდება პოლიტიკური რაღაცა სიმძიმის ცენტრი. ერთიანი როგორ ჩანს, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა ძალიან, რომ პოლიტიკოსმა დღეს ღია დააფიქსირა ის, რომ დღეს აღარ არის რაღაცა პარტიული, პოლიტიკური თუ იდეოლოგიური განსხვავებები. და მართლა არ არის. ანუ დღეს გვიდგა ძალიან კონკრეტული ისტორიული მომენტი, რომ ჩვენ ან ხვდებით ძალიან მალე სხვათა შორის 2030 წლის შემდგომი გაფართოების ეტაპზე ევროპული სამყაროს ნაწილი, ან არადა ბრუნდებით რუსეთის უკანა ეზოთ, ხო? და ამ ორ არჩევანს შორის გვექნება ეს სხვათა შორის. მე შევწოდე რუსეთის ფეხს ალბათ, უკანა ეზოსაც არ ვიტყოდი. დიახ. კი, არ გიკამათებით ამაზე. ხო და ამდენად, ანუ ეს ორი რაღაცაა გასაკეთებელი. ერთი მხრივ ძალიან მომწონს ეს მართვის ეს ჰორიზონტალური მოდელი, რომელიც ქსელურია, კოორდინაცია ხდება, არ ხდება ჰიპერკოორდინაცია, ერთმანეთთან ხდება ინფორმაციის გაცვლა, არსებობს დიდი სტრატეგიული ხედვა იმის თაობაზე, რომ ჩვენ არ გვინდა რუსეთი და ამ ხედვის ფარგლებში ყოველას თავთავის ფუნქციას ასრულებდა აქამდე, ხო? ძირითადად ეს ყველაფერი გადადიოდა ახალგაზრდებზე, რომელზეც სხვათაშორის მე დარწმუნებული ვარ ივანიშვილის და მის აი ამ სწორედ იმ შეთქმულებს გონია, რომ ვიღაცა მართავს. და ეს არის ადამიანები, რომლებიც არათუ ივანიშვილს, ანუ უბრალოდ არავის არ იცნობენ, არ იცნობენ მათ შორის პოლიტიკურ კლასს ჩვენსაც და ამის მიუხედავად ძალიან ეფექტურად მოძრაობენ სწორი მიმართულებით. და დღეს საჭირო იქნება უბრალოდ აი ამ
ენერგიის თარგმნა პოლიტიკურ პროცესში, რომელიც შემდეგ საბოლოოდ უნდა აისახოს საარჩევნო შედეგებს იმდენ არჩევნები აუცილებლად ყოფს ჩასატარებელი. ხო, გიორგი, მოდი ერთად ნახოთ ახლა რა ხდება ვაკეში, ჭავჭავაძის გამზირი გადაკეტეს პროტესტანტებმა და მივიდნენ ისინი ღარიბაშვილის სახლთანაც, ნინა მაჩაბელი ჩაგორთვებოდა, უფრო მეც გვეტყვის. ნინა, მოგესალმები. გამარჯობა. ახლა ჩვენ ვიმყოფებით მოსეშვილის ქუჩაზე, სადაც ახალგაზრდები ამ წუთებში ჩერდებიან იმისათვის, რომ დაელოდონ უფრო უკან მყოფ მათ თანამოაზრეებს. ეს ადამიანები დაიძრნენ გმირთამოედნიდან, შემდეგ თესეუს უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან გამოიარეს მთელი ჭავჭავაძის გამზირი და ამ წუთებში იმყოფებიან მოსეშვილის ქუჩაზე. ისინი შეჩერდნენ ირაკლი ღარიბაშვილის სახლთან, ცოტა ხანი ეძახდნენ მონას და ამის შემდეგ უკვე გააგზავნეს ახალგაზრდებმა მსვლელობა. ეს აქ გაჩერდნენ ჯერჯერობით ისინი, დაელოდებიან მათ თანამოაზრეებს, რუსული კანონის მოწინააღმდეგებს და გააგზავნებენ უკვე მსვლელობას, თუმცა არ არის ცნობილი რა მარშრუტი აქვთ მათ არჩეული. ესე სპონტანურად იღებენ გადაწყვეტილებებს. ახლა გესმით თქვენ ზაფხულის ბოლო კეთილიას მღერიან ახალგაზრდები. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მშვიდობიანად გამოიარეს ამ ახალგაზრდებმა ჭავჭავაძე და მერე უკვე მოსეშვილის ქუჩა. მოუწოდებდნენ მოქალაქეებს, რომლებიც ფანჯრებიდან იყურებოდნენ, რომ გამოსულიყვნენ და მათ პროტესტ შეერთებოდნენ. ყველა საქმელი არის ის, რომ ქართულმა ოცნებამ არ უნდა მიიღოს საბოლოოდ რუსული კანონი, არ უნდა შეუშალოს საქართველოს თავისუფლებას ხელი და დემოკრატიულ გზას ხელი. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ მთელი ამ გზის განმავლობაში საკმაოდ პოზიტიურად იყვნენ განწყობილები ადამიანები, რომლებიც საცობში მოხვდნენ ამ მსვლელობის გამო და პოზიტიურად სიგნალებით ამხნევებდნენ აქციის მონაწილეებს. ისინი ამ წუთებში გაჩერდნენ მოსეშვილის ქუჩაზე, ელოდებიან თანამოაზრეებს, რომლებიც ჯერ კიდევ მოდიან ჭავჭავაძის გამზირიდან. გეტყვით კიდევ ერთხელ იმას, რომ ირაკლი ღარიბაშვილის სახლთან გაჩერდნენ ისინი. სხვადასხვა შესახლები ჰქონდათ, სხვადასხვა შინაარსის შესახლები და აი როგორც მე ვხედავ, მსვლელობა განახლდა. მე ჩვენ გავყვებით რა თქმა უნდა ამ ახალგაზრდებს და გავიგებთ სადმიდიან ისინი. თუმცა უნდა ითქვას ის, რომ მარშრუტი ცნობილი არ არის, სპონტანურად იღებენ ისინი გადაწყვეტილებებს. აი გესმით თქვენ პირდაპირ ეთერში სიგნალებით, როგორ ამხნევებენ ახალგაზრდებს. საქართველო, გამოდით გარეთ. ასეთი მოწოდებები აქვთ აქციის მონაწილეებს. მთელი ამ ხნის განმავლობაში თითქმის ერთი საათია გრძელდება ახალგაზრდების მარში გმირთამოედნიდან. რამდენჯერმე შეასრულეს სიმღერაც ახალგაზრდებმა მსვლელობის განმავლობაში. ყველა აქ მყოფი ადამიანის სათქმელი არის ის, რომ არ უნდა დაუშვას საქართველოს ხელისუფლებამ, რომ რუსულ გზას დააყენოს ქვეყანა. ახალგაზრდებს არ უნდათ რუსეთში ცხოვრება, ეს არის მათი მთავარი გზავნილები და პრინციპში ეს არის ამ დღეების განმავლობაში თითქმის უკვე ერთი თვეა ახალგაზრდები სწორედ ამას ამბობენ, რომ მათ არ უნდათ რუსეთში გაღვიძება, მათ უნდათ ევროპა, ევროპული ღირებულებები და ის იკეთებები პრინციპში, რაც საქართველოს დასავლეთისგან, ევროპისგან და ამერიკისგან, ჩვენი პარტნიორებისგან აქვს. მოკლედ ასეთი სიტუაცია. ახლა ჩვენ კვლავ განვაგრძობთ მსვლელობას, თუმცა სადმივდივართ. ეს არის ამ დროისთვის კვლავ ჩვენთვის უცნობი. ახალგაზრდები გადაწყვეტენ. ნინა, ძალიან დიდი მადლობა. შეგახსენებთ, რომ ახალგაზრდებმა გადაკეტეს ჭავჭავაძე, ჭავჭავაძის გამზირი, შემდეგ ისინი იყვნენ მოსეშვილის ქუჩაზე, სადაც პრემიერი ცხოვრობს, ყოფილი პრემიერი უკაც რაღაც ღარიბაშვილი ცხოვრობს და ეგ შეძახილებით
შეხვდნენ მისაცხოვრებელ სახლს და შემდეგ გააგრძელეს გზა. Მოკლედ, გიორგი, რომ ვილაპარაკოთ ისევ ამ არაორდინალურ სიტუაციაზე, იმიტომ რომ აი წარმოუდგენელია, რომ ამდენი ხალხი გამოდიოდეს ქუჩაში და აბსოლუტურად არ ქონდეს ცნობელობა ამაზე ის ხელისუფლებას, ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას ვიტყოდი, იმიტომ რომ სრულად არალეგიტიმურია უკვე ქართული ოცნება საკუთარ მოსახლეობაშიც. აი აქამდე ამისი ნახევარი ხალხი არ გამოსულა და როგორც თუნდაც ქართული ოცნებაც ხო ყოველთვის რაღაცა ტაქტიკურად მაინც იხებდა უკან მოყოლებული გავრილოვის ღამიდან და ბოდიშ იხდიდა და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს აბსოლუტურად განსხვავებულ ვითარებას ხედავთ. თქვენი აზრით რატომ შეცვალა ასე დამოკიდებულება, რატო ესე იგი საკუთარ ხალხს ასე ეპყრობა უტიფრად და ამპარტამნულად დასავლეთს, ამერიკას, ევროპას ასე ეპყრობა, რაში ხედავს ძალას ივანიშვილი? აი რა აძლევს იმის საფუძველს, რომ ასე ეთამაშოს ცეცხლს? Ну, ჩემი მეგობრები ბოლომდე არ მეცნობიან, მაგრამ ჩემთვის ძალსახა რომ რუსეთში მან გადაუხვია გეთანხმებით აი ამ ჰიბრიდულობის, აი ამ მოდელის, რომელსაც წლების მანძილზე ის მიყვებოდა და ეს იყო მის ძლიერი მხარე. ჰიბრიდულობა როგორც საგარეო პოლიტიკის წარმოების თვალსაზრისით, ანუ ერთი მხრივ კანდიდატის სტატუსსაც იღებდა, მეორე მხრივ რუსეთთან ურთიერთობებს ალაგებდა, ისე შიდა პოლიტიკური სისტემის თვალსაზრისით, ხო? ანუ სასამართლო მაგალითად ძალიან საინტერესო მაგალითია. შეხედავდი სტატისტიკას, გაიზარდა გამამართლებელი განაჩენები, მაგრამ როგორც კი საქმე მიდგებოდა პოლიტიკურად მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორც იყო მაგალითად თქვენი ყოფილი ტელევიზიის საქმე, იქ გასაგებია რა გადაწყვეტილებასაც იღებდნენ. ეს აბნევდა ყველას და ეს იყო მისი ძლიერი მხარე. რომ მათ შორის ხო, ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთანაც რო ვსაუბრობდით, არავის არ ჯეროდა რასაც ეუბნებოდით. აი მე მაგალითად მეგობრებთანაც კი, ჩემს უცხოელ მეგობრებთანაც კი მჭირდებოდა იმისი მტკიცება, რომ გაცილებით უფრო რთულად არის საქმე, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს და შემდეგ ყველა ჯერზე მოდიოდნენ და ბოდიშს მიხდიდნენ. კი, შესაბამისად ეს ამორფულობა თუ იდეოლოგიური გადაღბნილობა იყო მისი ძლიერი მხარე. მათ შორის სამის ნაწილი იყო ხოლმე პერიოდულად უკან დახევის, მაგრამ კანონის მეორე ჯერ მეორეთ ისე თქვა ჩემთან შემდეგ გეთანხმებით, რომ აი ამ ისე თქვა ტაქტიკა აბსოლუტურად შეცვალა, მისი ტაქტიკა აბსოლუტურად შეცვალეს და მე ვერ დავიჯერებ, რომ ეს არ მომხდარა რუსეთთან გარკვეული ტიპის. მე ცოტა განსხვავებული მოსაზრება მაქვს, მაგრამ მე ხო, მათ შორის ჩემი მეგობრების. კი, მე მაგ განსხვავებული მოსაზრება და ამ მოსაზრებას შემდეგ გავაცნობ ჩემს მაყურებელს. თუმცა ერთი მეორეს არ გამორიცხავს საერთოდ. მე მაინც ფიქრობ, რომ ივანიშვილის პირველადი პრობლემა და პირველადი მამოძრავებელი ძალა ივანიშვილის ქცევის, ეს არის მისი უკიდურესად არაჯანსაღი ფსიქიკა, რომელიც გამოიხატება მის პარანოიაში და ნებისმიერი ფსიქიატრი, რომელიც უბრალოდ მის გამოსვლას უყურებს, რომელიც იყო 29-ში, ხო, თვალწინები 29-ში, სადაც მან საჯაროთი ლაპარაკა, დაინახავს უმძიმესი პარანოის შეთქმულების თეორიებში, თეორიებით გატაცების და მისი შიშების წყაროებს. ანუ და მისი თავი გუშინ ძალიან ღიად თქვა კობახიძემ, რომ ივანიშვილი გძნობს თავს, რომ არის დასანქცირებული, რომ მას დასავლეთმა მოპარა და შეუჩერა 2 მილიარდი. თან ლაპარაკობთ არა, ესე იგი, ეს 2 მილიარდიც როგორ გაჩნდა, ხო? 600 მილიონი მართებს მისი შვეიცარიულ ბანკს, რომელიც უკვე აღარ არსებობს. კრედიტ სვისია ლაპარაკი, რომელიც გაკოტრდა, იყიდა სხვა შვეიცარიულმა ბანკმა. და ის ვინც იყიდა, რასაკვირველია, ის არ ვიცი ხარ ამ ერთმანეთში რა მოლაპარაკებები აქვს, მაგრამ ვიცოდ, ჩაგვაყენეს ყველა ჯერზე საქმის კურსი, რომ არ აძლევდა და ამ ფულს არ უგიცხავდა. რომ მისი პირველადი ინტერესია თავისი ეს რაც ფული, აი ამ კონსპირაციით აბსოლუტურად მოცულია, რომ დასავლეთმა წაართვა მას ფული. და აი როგორც ობრაიანმა თქვა, გიჟური და არარეალისტური და არადასაბუთებული ბრალდებები აქვს, რომ ის არანაირი სანქციის ქვეშ არ იმყოფება და ამის გამო, რომ სანქციის ქვეშ ვიმყოფები, აშანტაჟებს, ანუ მომიხსენით სანქცია, მომეცით ის ფული, აი ობრაიანმა უნდა მისცეს, ამერიკა უნდა მისცეს ფული, რომელიც იმიტომ დაკარგა, რომ მას ყავდა არაკვალიფიციური თაღლითი ბანკირი კრედიტ სვისში. რომელმა ცხვებიც დააზარალა. რომელმა ცხვებიც დააზარალა და თავი მოიკლა მერე ციხეში.
და კრედიტ სუისი გაკოტრდა ამასობაში იყიდა USB UBS ფაბოდში UBS-მა და ანუ მის პრობლემებთან ანუ ნაყიდი აქტივებზე ანუ კრედიტ სუისის პრობლემებზე პასუხისგებელი არ არის. და ეხლა ამერიკის შეერთებულ შტატებს ეუბნება რომ ეს ფული რომელიც ჩემმა ბანკირმა არასწორად დააბანდა არის თქვენი თქვენს გამო დავკარგე. კი, ნუ ანუ წარმო ეს არის აბსოლუტურად შეშრილი კაცი, შეშრილი ბოდვები. და ამ ეს შეშრილი კაცი დასავლეთს ხედავს როგორც მის მტერს და თავისი არსებობისთვის აუცილებელ გარემოს ხედავს ისეთ ქვეყანაში როგორც არის რუსეთი, ხო? მას საქართველოში ის არის თვითონ რუსი, რუსი ფსიქიკის მქონე, რუსული მართლობის ტიპი, რომელიც საქართველოში ქმნის პატარა რუსეთს იმისათვის რომ გადარჩეს. კი ბატონო, ხო? ანუ ეს ორი ერთმანეთს საერთოდ არ გამორიცხავს, ხო, მაგრამ მე უფრო მგონია რომ მისი ავადმყოფობის ფსიქიკა განსაზღვრავს მის მოქმედებებს და არა ზარი კრემლიდან, ან მარტივად რო ვთქვა. კი, ამ შემთხვევაში ზარი კრემლიდან არც მე მიგულისხმია. ამაზე ბევრი მათ შორის თეორეტიკოსები ცულდაობენ, სტრუქტურული პრობლემა, სტრუქტურული საკითხები თუ დონეები ანალიზის უფრო მნიშვნელოვანია თუ პერსონალისტური და განსაკუთრებით ესეთი ტიპის რეჟიმებში, როდესაც ივანიშვილს აქვს შეუზღუდავი ძალაუფლება საქართველოს ხელისუფლებაზე, კონკრეტული პერსონის ფსიქოტიპი და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი რამის განსაზღვრავს და აქ ივანიშვილის ფსიქიკაზე თუ მის წარმოდგენებზე სამყაროზე მე მგონი დავწმუნდით ხო ანუ შეთქმულების თეორიები მე მგონი გიორგი მარტო თან ჩვენ ნახეთ ხო ეხა ჩვენი სპეკულაცია ხო არ არის კაცის ლაპარაკი მოვისმინეთ რომელიც ამბობს რომ ანუ რასაც წერ ზაზა შათირიშვილი რასაც წერ დამხნების განმავლობაში რასაც მისი ყოფილი ადვოკატი რა წერილებსაც აქვეყნებდა ეს ვიქტორ ჯაფარიძე ვიქტორ ეფიანი ბოდიში ხო ვიქტორ ეფიანი რომ აი ეს გლობალური ომის პარტია ებრძვის შვეიცარიის დამოუკიდებელი მედია და დასავლური მედია ებრძვის ივანიშვილს ყველა ებრძვის გარშემო ივანიშვილს და ყველა მთელი მსოფლიოს როგორც ევროპის ისე ამერიკის ყველას ინტერესია რომ ივანიშვილმა დაკარგოს ეს ფული რომელიც მისმა ბანკირმა დააბანდა არასწორად და ამის შედეგად მან დაკარგა 600 მილიონი დოლარი, რომელიც შემდეგ მოუგო შვეიცარიულ ბანკს, ბერმუდის სასამართლოთი, მაგრამ ამ მასობაში ეს კრედიტუსი ისეთ მდგომარეობაში იყო, სუბიექტი რომელმაც შეიძლება ხო, რომ გადაეხა და შემდეგ საერთოდ გაკოტრდა და გაქრა. და ის ამბობს, რომ იცი რა, ეს ფული მე რომ მიმეღო მაშინ ეს 600 მილიონი, ხო? ეხლა მექნებოდა 2 მილიარდი. ამიტომ ეხლა ეუბნება ამერიკელებს და ევროპელებს, რომ თქვენ მომეცით ეს 2 მილიარდი მე. აი ხო, აი წარმოუდგენელ სიგიჟეზე ვლაპარაკობ და ყველაზე, აი მე ყველაზე მეტად რამაცოფებს იცი, რომ აი ეს პოლიციელები, ეს უბედურები 1500 რამდენია მაგათ საშუალო ხელფასი? დაახლოებით 1500 ლარია საშუალო ხელფასი, 1000, 2000 და ალბათ ვიღაცას აქვს 3000 ყველაზე ესეთე მაღალი. აი ქუჩაში ვიდგანან არც იძლება 2000 ლარს. ხო, 1500. აი ამ ხალხს ეუბნება, რომ აი თქვენ 1500 ლარად ძვირფასო პოლიციელებს ერთი წაკ მომისმინეთ, მომისმინეთ პოლიციელების ოჯახის წევრებმა, მომისმინეთ მათმა ახლობლებმა და თუ შეიძლება მათ გადაეცით და მე თუ მექნება საშუალება, მათაც დაველაპარაკები და მექნება ამის საშუალება აუცილებლად ამ აქციებზე მათაც დაველაპარაკები. თქვენ გაქვთ საშუალოდ 1500 ლარი. ძლივს მიდიხარ თვიდან თვემდე, ხან ფულს ესხულობთ, ხან კრედიტს იღებთ, ხან პერიოდულად ფიქრობთ იმაზე, რომ წახვიდეთ, როგორც თქვენი ყოფილი კოლეგები წავიდნენ ამერიკაში და იქ ტაქსისტად იმუშაოთ, ან სატვირთო მანქანაზე იმუშაოთ იმისათვის, რომ თქვენ შვილებს რაღაც პატარ-პატარა უცნობები შეუსრულოთ, ხო? აი თქვენ გაცემინებენ თქვენი შვილის მეგობრებს, მათი ასაკის ბავშვებს, თქვენ შვილებს მათ შორის, იმიტომ რომ შეიძლება თქვენ შვილს ვიღაცა სხვა პოლიციელი თქვენი კოლეგა ცემდეს. მხოლოდ იმიტომ რომ ივანიშვილს აქვს აკრიატებული ავადმყოფური ფიქრი, მის ავადმყოფურ გონებაში დაბადებული, რომ დასავლეთს მისი მართებს 2 მილიარდი და ეს 2 მილიარდი უნდა მისცეს. და სანამ არ მისცემს, მანამდე ქვეყანა ეყოლება ტყვეთ აყვანილი თქვენს ხარჯზე, თქვენით, იმიტომ რომ თქვენ რო არ ყავდეთ ივანიშვილს, მაშინ მისი ძალაუფლება საერთოდ არაფერში არ იქნება, მას ძალაუფლება არ ექნება. თქვენი მისი ძალაუფლება ხართ თქვენ. 1500 ლარზე მომუშავე
ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლიათ თავიანთ შვილებს პატარა უცნებების შეუსრულონ, რომლებიც ყოველ საღამოს იმ ფიქრით იძინებენ, რომ ხვალ რაღაცა ფული რო აღარ ექნებათ ხელფასიდან, საიდან იშოვონ ეს ფული? ონლაინ კრედიტი გამოიტანონ, ბანკიდან კრედიტი გამოიტანონ, ნათესავს ესესხონ თუ მეგობარს ესესხოს. და თქვენ გაცემინებენ ამ ბავშვებს, თქვენ სიცივეში, ყინვაში, ქარში დგახართ, ისუთქავს თქვენს მხუთავ გას, ცემთ პატარა ბავშვებს, იმიტომ რომ ივანიშვილის ავადმყოფური ფიქრები დაიცვათ. რომ ივანიშვილს ჭირდება ეს ორ თქვენ ხარჯზე მას უნდა რომ ქვეყანა აიყვანოს მძევლად და აბსოლუტურად აბსურდული მიზანი აქვს რომ 2 მილიარდი დაიბრუნოს, ვერასოდეს ვერ დაიბრუნებს. იმიტომ რომ სიგიჟია, ვინმეს მოთხოვოს 2 მილიარდი იმის გამო რომ მისმა ბანკირმა არასწორად ჩადო ფული. და ბანკში ფული დაეკარგა. თქვენ წარმოგიდგენიათ რა სიგიჟეზე ვლაპარაკობ და რისთვის გახართ ქუჩაში და ვის ემსახურებით? თქვენ საქართველოს არ ემსახურებით. თქვენ ემსახურებით ერთ შეშლილ მანიაკს, რომელსაც ერთადერთი ინტერესი აქვს ცხოვრებაში, თავისი ფული და საკუთარი უსაფრთხოება, რომ არავინ არ მოწამლოს. ყველა დანარჩენი უკაცრავად, მაგრამ ფეხებზე კიდია. და თქვენც კიდი ხართ პირველ რიგში ფეხებზე, რომელსაც მონებივით გამუშავებენ. ძალიან გთხოვთ, გაიაზროთ კარგად იმას, რაცაც გეუბნებით. და დაფიქრეთ, ვის ემსახურებით, რის გამო ემსახურებით. და ის ხალხი, რომლებიც ბირთხებივით შეკავთ პარლამენტში, აი ეს ამ ხალხმა ამ წლების განმავლობაში იშოვა მილიონები. უკვე აღარ იციან რა იყიდონ, რამდენი სახლი იყიდონ, სად დაისვენონ, რა ტყეები და რა ველები აჩუქონ და ველმიდამოები აჩუქონ თავიანთ ცოლებს. და რამდენად კარგად იცხოვრონ განცხრომაში, მაშინ როდესაც თქვენ საწყლებო, თქვენ 1500 ლარად დგახართ მანდ, წვიმაში და სიცივეში, ცემთ ბავშვებს და ამ ბირთხებს ეხმარებით რომ პარლამენტში შევიდნენ და გამოვიდნენ. იმ თქვენმა საკუთარმა რაღაცა რაციონალურმა აზროვნებამ მაინც გადაგარჩინოთ და დაგაფიქროთ, რას აკეთებთ, ვის ემსახურებით, რის გამო ემსახურებით. იმიტომ რომ ივანიშვილმა რაღაცა ფანტასმაგორიული ოცნებებში, თავის ფანტასმაგორიულ ოცნებებში 2 მილიარდი დაიბრუნოს და ქვეყანა თავზე ჩამოგვექცეს. აი ახლა მოგუყვება ჩვენ გიორგი კეპულაძე, რა დღეში შეიძლება აღმოჩნდეს და რა დღეში შეიძლება აღმოჩნდეს საბანკო სისტემა და შესაბამისად თითოეული ჩვენგანი. მაპატიეთ, მაგრამ ეს უნდა მეთქვა. გიორგი, ბოლო სიტყვა. დიახ, ესე იგი კომერციული ინტერესები ახსენეთ თქვენ მისი პირადი და ხო აშკარაა რომ მის ასე ვთქვათ აი ამ მოტივაციაში საბოლოო ჯამში ან ქვეყნის ეროვნული ინტერესები თუ საქართველოს ბედით ვაჭრობს საკუთარი კომერციული ინტერესების გადასარჩენად და ეგ ჩანს ან გუშინ კი და ობრაიანმაც თქვა რომ თავისი პირადი რაღაცა ინტერესებს აყენებს ქვეყნის ინტერესებზე მაღლა მაგრამ მე მინდა ამ რაღაცას მე იმ კუთხიდანაც შევხედო რომ ეს მანამდე ვლაპარაკობდით რომ ამასობაში თუ ეს ყველაფერი სწორია და აშკარაა რომ სწორია მაშინ ადამიანები რომლებსაც საქართველოს მიმართ რაღაც ტიპის ინტერესი აქვს და კონკრეტული ამოცანა აქვს რუსეთში საქართველოს კურატორები FSB-ში დავარქვათ ასე მათაც ძალიან კარგად ისმით ივანიშვილის რა ქვია ფსიქოტიპი და მის აგიჟებენ მას ყოველდღე კვებავენ მას აი ამ ტიპის შეთქმულებებით აბსოლუტურად და ჯამში ჩვენ შეიძლება მივიღოთ ვითარება როდესაც ერთი მხრივ ვერ გადარჩება ვერც ივანიშვილის აბსურდული კომერციული ინტერესი იმის გამო რომ უბრალოდ ამის საფუძველი არ არსებობს და მეორე მხრივ დაუკარგოთ ყველაზე ძვირფასი ამ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეგ ამბავი მართლა ყველას ესმოდეს, მათ შორის თითოეულ საჯარო მოხელეს. მე არავარ იმითარება საჯარო მოხელეები გავკიცხო, ცოტა ხნისი ვიყავ მე თონა საჯარო მოხელე. მე იმედი მაქვს რომ თითოეული მათგანი საბოლოო ჯამში როდესაც არჩევნებზე მიულენ გააკეთებენ სწორ არჩევანს. მაგრამ ნუ ყველას უნდა გვესმოდეს მართლაც რომ თელ პირველი რაც ახსენა თუ დააკვირდი საგარეო დახმარებისას დღეს ობრაიანმა ახსენა სამხედრო დახმარება, ხო? ანუ შემთხვევითი არ არის ეს ამბავი, იმიტომ რომ
ამ ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოება მნიშვნელოვან წილად დგას არაუბრალოდ რაღაცა ამერიკასთან სტრატეგიულ თანამშრომლობაზე, როგორც დიდ მეგობარზე, პარტნიორზე და ასე შემდეგ, არამედ კონკრეტულ მატერიალურ საშუალებებზე, რომელსაც ყოველწლიურად ვიჟებდით ამერიკელებისგან, როგორც ფინანსური, ისე შეიარაღების თვალსაზრისით. ამიტომ აი ამ ყველაფერს შეიძლება დაემოქროს საფრთხე, რაც საბოლოო ჯამში ერთადერთ ქვეყნის ინტერესებს შეიძლება მოიმსახუროს, ეს არის რუსეთი. რა საყვარელი ეს ხო, ანუ გინდა რა მნიშვნელობა აქვს ეს ყველაფერი, რატო ხდება და როგორ ხდება? შედეგი არის აბსოლუტური ტურად ერთი და ძალიან სწორად თქვი, რომ როდესაც რუსეთი ხო მითუმეტეს კგბ ხედავს, რომ სად არის ადამიანის სუსტი წერტილი, ეს გააძლიერა წლების განმავლობაში, მან გააძლიერა ეს ივანიშვილის ეს პარანოია და მის და ფაქტობრივად დღეს ხელში შეგვცა სრულიად შეშლილი არარაციონალური კაცი, რომელიც ცხოვრობს თავის შიშებში, ფობიებში, ფიქრებში, მეტი მას რეალობასთან სხვა კავშირი აბსოლუტურად გაწყვეტილი აქვს. და ყავს ეს მონები, რომლებიც ერთი ნაწილი იმის გამო, რომ შესაძლოა მას წინამდებ რამე კომპრომატს ფლობდეს, და მეორე ნაწილი, რომელმაც ამ ხნის განმავლობაში იშოვა უზარმაზარი ფული და არარაობები მართლა და მართლა სუმცირე IQ-ც რო არ აქვს და არაფერი რო არ გააჩნიათ, ვიღაცა დიტო სამხარაძე, ვიღაცა ზარქუ, აი ვიღაცა ტიპები, რომლებიც ვერასოდეს ვერაფერი ვერ იქნებოდნენ, დღეს გახდნენ ვითომ ტიპები და მილიონების პატრონები და ისინი რასაკვირველია ამ ხნის განმავლობაში მოპარულ თავის მილიონებს იცავენ. რომელსაც როგორც ჩანს ბოლომდე დაიცავენ, სწორედ იმის გამო, რომ ამის გარეშე ისინი არ წარმოადგენენ არაფერს. კი, მაგრამ ეს პოლიციელები რას იცავენ, მე ის მაინტერესებს. ისინი რომ თავიან მილიონებს იცავენ, თავიან თავის თავზე გადაფორმებულ ტყეებს იცავენ, თავის უზარმაზარ ქონებას იცავენ და თავის პრივილეგიებს იცავენ. აი ეს უბედური პოლიციელები რას იცავენ? რას იცავენ? მე ეს მაინტერესებს და რატომ იცავენ? საქართველოს ემსახურებიან, ამით ხო ხვდებიან, რომ ერთ გიჟკაც ემსახურებიან, რომელიც ქვეყანას გადაჭეხავს უფსკულში. კი, ესეც არის ამ არაორდინალური, აი არაორდინალურობის ნაწილი, რომ ვიღეთ ვითარება, როდესაც ქვეყნის ეროვნული ინტერესები არ ემთხვევა არჩეული მთავრობის ინტერესებს, რომელიც ჯერ კიდევ ყვავს, ხო? ამიტომ ნებისმიერ საჯარო მოხელეს, განსაკუთრებით პოლიციელებს, აქვს ეს დილემა. აი დიპლომატებს, ერთადერთი წესიერი კაცი აღმოჩნდა, ერთადერთი წესიერი კაცი და მე ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ გოჩა ჯავახიშვილზე ვლაპარაკობ, ყველაზე წესიერ, კეთილსინდისიერ დიპლომატზე, რომელმაც მართლა შექმნა ისტორია საქართველოს-საფრანგეთის ურთიერთობების, იმიტომ რომ ის წლების განმავლობაში მუშაობდა დესპანად საქართველოს საელჩოში საფრანგეთში, მიღებული აქვს საფრანგეთის ჯილდო, არის არაჩვეულებრივი სპეციალისტი, არაჩვეულებრივი დიპლომატი და ფრანგულის ბრწყინვალე მცოდნე, რომელიც ამ ცოდნით თვითონ ფრანგები იყვნენ აღფრთოვანებული და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, პროფესიონალი, ეთიკური და არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც გამოირჩეოდა ყოველთვის თავისი კეთილსინდისიერებით და მას სწორედ თავისმა კეთილსინდისიერებამ უკარნახა, რომ გადამდგარიყო. დანარჩენი ელჩები, აი ყველა, ვინც ახლა საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობს, ხო? არცერთი არ უნდა გაეკაროს საგარეო საქმეთა სამინისტროს, არცერთი არ უნდა გაეკაროს საჯარო სამსახურს და ყველა საჯარო მოხელე, რომელიც დღეს ხმას არიღებს, არ უნდა გაეკარონ საჯარო სამსახურს, იმიტომ რომ ეს ადამიანები დღეს ხელს აწერენ ქვეყნის ღალატზე. როგორ შეიძლება იმუშაონ საჯარო უწყებებში ადამიანებმა, რომლებიც ქვეყანას ყიდიან ან ამ გაყიდვაზე თვალებს ხუჭავენ? ეს უნდა იყოს ძალიან პრინციპული პოზიცია ყველა პოლიტიკური პარტიისთვის, რომ ეს ადამიანები, რომლებიც დღეს თვალს დახუჭვით, გაჩუმებით ან ხმამაღალი ლაპარაკი ხელი მოაწერეს ქვეყნის გაყიდვას, ისინი არასოდეს არ უნდა დაბრუნდნენ საჯარო სამსახურში, არ უნდა ქონდეთ უფლება, რომ როდესმე რაიმე მნიშვნელოვანი თანამდებობა დაიკავონ ამ მიმართულებით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან პრინციპული. და აი ვერ ვილაპარაკებთ რაღაცა გამოცდილი ელჩი თუ გამოცდილი რაღაცა ჩინოვნიკი, არ არსებობს. კეთილსინდისიერების, პროფესიული კეთილსინდისიერების გარეშე არ არსებობს არცერთი ჩინოვნიკის ღირებულება. ჩინოვნიკის მთავარი ღირებულება არის მისი პროფესიული კეთილსინდისიერება, რომელიც არ აღმოაჩნდა
არავის ძალიან მცირე გამონაკლისების გარდა და ეს ადამიანები არ იმსახურებენ ემსახურონ დამოუკიდებელს და თავისუფალ საქართველოს და ფაქტობრივად მესამე რესპუბლიკას, რომელიც ახლა ჩვენ წინაშე იბადება. იმიტომ რომ ჩვენ ივანიშვილმა დაგვაკარგინა სუვერენიტეტი უკვე მეორედ და ჩვენ ვქმნით ახლა ეს ახალგაზრდები ქმნიან მესამე რესპუბლიკას და მესამე რესპუბლიკის სტანდარტები უნდა იყოს აბსოლუტურად განსხვავებული. დიახ, მინიმუმ რასაც უკვე ხედავთ და რაღაც ძალიან მომწონს არის ის, რომ მესამე რესპუბლიკა იქნება ბევრად უფრო წარმომადგენლობითი, მონაწილეობითი, არა ექსკლუზიურ ნაციონალიზმზე აგებული. ჩვენ ხედავთ ყოველდღე მიტინგებზე გამოსულ ჩვენი ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ ქართველებს, ხო, იქნებიან ესენი აზერბაიჯანელებს, სომხები თუ სხვები. ეს არის ძალიან ის ერთობის ჩანაცვლება იმ ცნობილ ფორმულაში იყო ის, რაც ყველაზე ძალიან ჭირდებოდა ამ ქვეყანას, იმიტომ რომ ივანიშვილმა და მისმა ინტელექტუალებმა მათ შორის ამაზეც იზრუნეს, რომ ნაციონალიზმის ძალიან ვიწრო არასწორი გაგების და თაგვის პრინციპში სტალინური ნაციონალიზმი, რომელიც ვისთვის ჭირდებოდა თავიანთი ბინძური პროპაგანდისთვის ჭირდებოდა და ბოლოს აღმოჩნდა, რომ ენა მამული სარწმუნოება და გარეჯი საქართველო კი არა, იყო ყველაფერი არის ის რაღაცა ეფემერული 2 მილიარდი, რომელსაც ივანიშვილი ეძებს. ყველაფერი არის 2 მილიარდი, ხალხო, არაფერი სხვა არ არსებობს. სადა ის ერისა და ეროვნული ინტერესები ჩანს აი ამ მიტინგებზე, ამასობაში, ამ ბოლშევიკთან ერთად, ახალგაზრდებთან ერთად. დიდი მადლობა გიორგი, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად.